მოგა სალამებით. ცოტა დაგვიანებით ვიწყებთ დღევანდელ ჩართვას. იმედი მაქვს, რომ ის ადამიანები, რომლებმაც ინტერესი გამოთქვეს, მოისმინონ და მონაწილეობა მიიღონ დღევანდელ დისკუსიაში, საბოლოოდ მაინც შემოგვიერთდებიან. დღეს ჩვენ ლაპარაკობთ წინასაარჩევნო კონტექსში ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები დასახლებულ ძირითად რეგიონებში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ის თუ რა ერთის მხრივ რამდენად გავდა ერთმანეთს ზოგადად საქართველოში და მათ შორის ამ რეგიონებში არსებული პოლიტიკური და სოციალური პროცესები და მეორე მხრივ რა სპეციფიკები ქონდა ამ რეგიონებს და დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან ადგილობრივი აქტივისტები, რომლებიც უკვე წლებია მუშაობენ ადამიანის უფლებების დაცვის, სოციალური სამართლიანობის, თანასწორობის საკითხებზე და განსაკუთრებულად ბოლო პერიოდში კიდევ უფრო აქტიურად ხდება მათი მხრიდან კრიტიკული ხმისა და პერსპექტივების დაყენება დღის წესრიგში, თუმცა უნდა ითქვას, რომ ამ მნიშვნელოვანი ცვლილების მიუხედავად ჩვენ საზოგადოებაში, როცა ადგილზე დემოკრატიული თვითორგანიზება და მობილიზაცია ზება სხვადასხვა თემების ლიერდება და სწორედ ქვემოდან ორგანიზებული პოლიტიკური თუ სამოქალაქო პროცესები იქმნება ფორმალური პოლიტიკის სტრუქტურაში, პარტიების საქმიანობაში ეს დინამიკა სათანადო დანახული არ იყო და ისინი წინასაარჩევნო კამპანიის დროს პრინციპში მსგავს და მოძველებულ პრაქტიკებს და სტრატეგიებს იყენებდნენ. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ზაზა მიქელაძე, სამოქალაქო აქტივისტი, ორგანიზაცია სამოქალაქო დარბაზის თანადამფუძნებელი. ზაზა ამ შემთხვევაში აჭარის, განსაკუთრებით მაღალმთიანი აჭარის კონტექსტზე ილაპარაკებს, სადაც მგონია, რომ განსაკუთრებით საინტერესო წინასაარჩევნო პერიოდი იყო, მათ შორის პარტიების მიერ წარდგენილი კანდიდატების ბიოგრაფიის გათვალისწინებით და იმ გზავნილების გათვალისწინებით, რასაც ისინი აკეთებდნენ. ჩვენი შემდეგი სტუმარია ტიგრან ტარზიანი, რომელიც სამცხე-ჯავახეთის კონტექსტზე ისაუბრებს. ის არის სამოქალაქო აქტივისტი, ჟურნალისტურ საქმიანობას ეწევა და ფიქრობ, ჯავახეთში არსებული მდგომარეობა კიდევ უფრო ნაკლებად ხდება ჩვენი ესეთი დომინანტური დღის წესრიგის არეალში და ფიქრობ, რომ ამ რეგიონიდან სწორედ დაკვირვებებისა და კრიტიკის გაზიარება განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ჩვენი შემდეგი სტუმარი არის ქამრან მამადლი, რომელიც პლატფორმა სალამის თანადამფუძნებელია და მას წარმოადგენს ამ დისკუსიაში. სალამი ძალიან უნიკალური და მნიშვნელოვანი გაერთიანებაა საქართველოს აზერბაიჯანელი აქტივისტების, რომლებიც მათი თემის და უფრო ფართედ სხვადასხვა გარიყული ჯგუფების წუხილებს, საჭიროებებს აყენებს დღის წესრიგში და ქამრანი მეტწილად სწორედ საქართველოს აზერბაიჯანელ თემში როგორ აისახება ეს პროცესები, მაგრამ უფრო მეტად რეგიონალური ფოკუსი სწორედ ქვემოქართზე იქნება. და დღეს განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრას ულხან ბორძიკაშვილს, რომელმაც გარკვეული ობიექტური მიზების გამო ლუიზა მუთაშვილი ჩაანაცვლა და ძალიან საიტყვაჩი ჩაგვერთო სულხანი პანკისის რეალობაზე ილაპარაკებს. კარგად ვიცნობთ მას, ის სამოქალაქო აქტივისტია ამ რეგიონიდან, ჟურნალისტი და ძალიან ხშირად ეხმიანება კოლექტიურად თუ ინდივიდუალურად პანკისში არსებულ გამოწვევებს და პრინციპში წინა წლები პანკისისთვის ძალიან მძიმე იყო და დარწმუნებული ვარ, ეს გამოცდილება გარკვეულად განაპირობებს და დახს ასვავს მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესებზეც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენგანს, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. სანამ უშუალოდ თქვენთან გადმოვიდოდე კითხვით და სწორედ თქვენი რეგიონის, ამ შემთხვევაში იმ რეგიონების პერსპექტივიდან ვილაპარაკებთ, რომელზეც თქვენ დღეს ისაუბრებთ, ძალიან მოკლე რამდენიმე მოსაზრების გაზიარება მინდა. თავდაპირველად ალბათ უნდა ითქვას ის, რომ
მიმდინარე წინასაარჩევნო პროცესები ყველაზე მაღალი მასშტაბის პოლარიზებით ხასიათდებოდა, რამაც ფაქტობრივად შეუძლებელი გახადა განსჯაზე დაფუძნებული რაციონალური პოლიტიკის წარმართვა. ერთის მხრივ მართვალ პოლიტიკური გუნდისთვის პანდემია და მასთან დაკავშირებული სოციალური კრიზისი თითქოს და ხელსაყრელი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ბოლოთვებია ჩვენ ხედავთ მეცნიერების მონაწილეობით და მეცნიერული არგუმენტებით ქვეყნის მართვის გამოცდილებას, რომელმაც გარკვეულად გააუქმა პოლიტიკა, მაგრამ ბოლოთვეებში, როდესაც ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ქვეყანაში გართულდა და ამ კუთხით მძიმე კრიზისი შეიქმნა, ის პრივილეგია ერთგვარი, რომელიც ხელისუფლებას ჰქონდა, მის საწინააღმდეგოდ შემობრუნდა და ამ რეალობაში ჩვენ ვნახეთ, რომ მართლმა პოლიტიკურმა გუნდმა რეალურად წინასაარჩევნო კონტექსტში, აი პოლიტიკურ არგუმენტებზე, იდეებზე, სტრატეგიებზე დაფუძნებული საქმიანობის თუ კამპანიის წარმართვა ვერ შეძლო. და პრინციპში როგორც არასდროს მართველი პოლიტიკური გუნდი არის პოლიტიკურად მდუმარე, მას რეალურად არ აქვს ახალი ან საინტერესო მოსაზრებები, დაპირებები ან ხედვები, თუ როგორ უნდა გააგრძელოს და როგორია მისი გეგმა, ვთქვათ, გააგრძელოს სახელმწიფოს მართვა იმ შემთხვევაში, თუ ის ვთქვათ მნიშვნელოვანი უპირატესობით უმრავლესობას მიიღებს არჩევნების შემდეგ. თუმცა და პრინციპში აი ამ პირობებში ძალიან რთულია იმის მოხელთება, თუ საერთოდ რა დაპირებები და მოლოდინები შეიძლება ჰქონდეს მართველი პოლიტიკური გუნდისგან, და ეს თქვა იმაზეც აისახა, რომ მათ საკუთარი პროგრამა მხოლოდ რამდენიმე დღის წინ, ორი დღის წინ გამოაქვეყნეს, მანამდე ქართული ოცნების სრულყოფილი პროგრამაც კი არ არსებობდა. ცხადია, ხელისუფლების მხარეს ასევე უნდა ითქვას ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ენების შემთხვევები, ისევ და ისევ სამართალდამცავი სისტემის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზების ნიშნები, რაც ზოგიერთ სისხლის სამართლის საქმესთან კავშირში გამოჩნდა, და რეალურად ეს ცენტრალიზებული ხელისუფლების პრობლემა და პარტია სახელმწიფოს პრობლემა კიდევ ერთხელ თვალსაჩინო გახდა ჩვენთვის, მით უმეტეს რომ ჩვენ მათ შორის ვხედავთ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების მონაწილეობას წინასაარჩევნო პროცესებში და მთლიანი აპარატის, სახელმწიფო აპარატის მონაწილეობას პარტიული მიზნით. ამავდროულად თავად ოპოზიციურ ჯგუფებზე უნდა ითქვას, რომ მათი რიტორიკაც ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ან იდეოლოგიზირებული, ან საზოგადოებრივ ჯგუფებთან შეთანხმებულ ახალ ხედვებს და პროგრამებს ეფუძნება. ჩვენ ბევრი მიმართულებით მათი პროგრამები შევისწავლეთ და სამწუხაროდ ისინი როგორც წესი ძალიან ზედაპირული, ზოგადი და შაბლონური იყო, და მთლიანობაში ვერ უტყვით, რომ წინასაარჩევნო პროცესს ახასიათებდა სწორედ ეს იდეოლოგიზირება, სწორედ პოლიტიკურ ხედვებზე დაფუძნებული დებატები, ხო, ორივე მხარე შეიძლება ითქვას, რომ რაც პოლარიზების სტრატეგიას და არგუმენტებს იყენებდა. ამის მიუხედავად ჩვენ მცირე პოლიტიკური გაერთიანებები გვაქვს, რომლებიც თითქოს ცდილობენ ამ პოლარიზებიდან გავიდნენ, მაგრამ მთლიანობაში ისინი ელექტორალურ დონეზე და ვერც დისკურსულ დონეზე, რაც განსხვავებულ გამოცდილებას ვერ ქმნიან. რაც შეეხება ის თუ რა არის არსებითი არჩევნებისთვის, ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენს საზოგადოებაში არის ძალიან მძიმე გამოწვევები, მათ შორის სიღარიბის, პანდემიის კონტექსტში შექმნილი კიდევ უფრო ღრმა სოციალური კრიზისის და გარკვეული უიმედობის, და ვთქვათ, ისიც თვალსაჩინოა, რომ ჩვენი მოსახლეობის რეალური საჭიროებები პოლიტიკურად არტიკულირებული არ არის პარტიების მიერ, და მგონია, რომ ეს კიდევ უფრო მეტად აღრმავებს პოლიტიკურ ნიჰილიზმს და სოციალურ უიმედობას. ერთი გარემოება უნდა ითქვას, რომ თითქმის პოლიტიკური პარტიების დიდი ნაწილი არც კი ცდილობს იქონიოს რა გარკვეული ტრანსფორმაციული მიდგომები და ვთქვათ, გამოიყენოს ეგრეთ წოდებული ვთქვათ სოციალური ინჟინერიის მიდგომები, როდესაც ის ცდილობს გარდაქმნას რეალობა, წარმოდგენები და ვთქვათ, უპასუხოს
ვერცხლის საზოგადოებაში დაგროვებულ წუხილებს დღის წესრიგში შეიტანოს და ამავდროულად უფრო ახლოს იმუშაოს საზოგადოებასთან და სწორედ ქვემოდან ორგანიზებული პოლიტიკური პროცესების შექმნას. ამ რეალობაში, ხო, ამ საერთო რეალობაში, ხო, ანუ პარტია სახელმწიფო და ცენტრალიზებული მართვის და წინასაარჩევნო მთელი სახელმწიფო აპარატის გამოყენების, პოლარიზების, იდეოლოგიზების პოლიტიკური პროცესების, ხო, საზოგადოებრივად ქვემოდან ზემოთ ორგანიზებული მოძრაობების არარსებობის პირობებში კიდე უფრო მეტი სირთულეები გვაქვს, მოფიქრობ, არა დომინანტურ ეთნიკურ და რელიგიურ ჯგუფებში, ხო, ერთის მხრივ ჩვენ წლების განმავლობაში ვლაპარაკობთ, რომ ეს თემები და რეგიონები უსაფრთხოების პერსპექტივიდან არის დანახული და აქ რეალურად დემოკრატიული და პოლიტიკური პროცესები არ გვაქვს, პოლიტიკური პარტიების ინტერესებიც ამ რეგიონების მიმართ დაბალია, იმიტომ რომ არსებობს ისეთი გაბატონებული წარმოდგენა, რომ ამ რეგიონებში როგორც წესი მართველი პოლიტიკური გუნდები იმარჯვებენ, ამიტომ თითქოს და პარტიებს ეკარგებათ სურვილი უფრო აქტიური სამუშაო გაწიონ ამ რეგიონებში, თუმცა ბოლო წლებში ამ კუთხითაც მნიშვნელოვან ცვლილებებს ხედავთ და ამის მაგალითად ვთქვათ იგივე ქვემო ქართლის დასახელება შეგვიძლია და ვთქვათ ჩვენ მათ შორის შევისწავლეთ პოლიტიკური პარტიების პროგრამები და იქ აშკარად გამოჩნდა, რომ პარტიების დიდი ნაწილის მიდგომა არის ზოგადი, მათ ამ პროგრამების შემუშავების დროს არ მოусმინეს თემს, არ მოусმინეს ადგილობრივ აქტივისტებს და ესეთ ძველი წარმოდგენების მიხედვით გარკვეული რეკომენდაციები თუ ხედვები წარმოადგინეს, რომელიც არ არის ორიენტირებული ძირეულ ცვლილებებზე და იმ სისტემური ხარვეზების და ჩავარდნების აღმოფხვრაზე, რომელიც ჩვენ ამ თემების მიმართ უფრო სამართლიანი პოლიტიკური სოციალური გარემოს შექმნისთვის გვჭირდება, ან იმისთვის, რომ ჩვენ უფრო კონსოლიდირებული, ინკლუზიური, თქო, დემოკრატია და საზოგადოება ქონდეს. ხო, ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ საერთო კონტექსში პოლარიზების, დეიდეოლოგიზირების, საზოგადოებრივი ინტერესების პოლიტიკიდან გარიყვის და ზოგადად საზოგადოებრივი, ხო, პროცესების არარსებობის პირობებში კიდევ უფრო რთული ვითარება ეთნიკური უმცირესობების დასახლებულ რეგიონებში, სადაც ზოგადად, ვთქვათ, დემოკრატიული ინსტიტუტების საზოგადოებრივი ნდობის მშენებლობაზე ხელისუფლებები თუ პოლიტიკური პარტიები ნაკლებად მუშაობენ. ამდენად, ეს იყო ზოგადი რაღაცა ტიპის მოსაზრებები, რომელიც დასაწყისში როგორც საერთო კონტექსტის დასანახად მინდოდა რომ შემომეთავაზებინა. რა თქმა უნდა, შეიძლება თქვენ სრულიად სხვა დაკვირვებები ქონდეთ, როგორც თქვა ზოგად კონტექსტში, ისე რეგიონის კონტექსტში და რა თქმა უნდა, მგონია რომ სწორედ ამიტომ იქნება ჩვენი დისკუსია საინტერესო, რომ სხვადასხვა თქვა მოსაზრებებს წარვადგენთ. ჩვენი პირველი მომხმარებელი არის ზაზა, რომელიც აჭარის და უფრო ზუსტად მაღალმთიანი აჭარის კონტექსტიდან ილაპარაკებს. მე ვთქვი, რომ ეს წინასაარჩევნო პერიოდი იყო განსაკუთრებულად საინტერესო აჭარაში. ჩვენ ჩემთვის მიხვედი იმას, რომ შეიძლება ამ პარტიის მიმართ და ნამდვილად ამ პარტიის მიმართ ვარ კეთრად კრიტიკული. ტარიელ ნაკაიძე იყო ის საინტერესო კანდიდატი, რომელიც ღიად საუბრობს ქართველი მუსლიმი თემის სახელით და რაღაცნაირად ცდილობს პოლიტიკაში სწორედ ისლამის და მუსლიმი თემის საკითხების დაბრუნებას და რეპრეზენტირებას. ამგაგებით ის იყო ნამდვილად საინტერესო გამოცდილება. თუმცა ბუნებრივია, რომ აღამთიან აჭარაში კლანური მართლობა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, ვთქვათ, ანზორ ბოქვაძის სახით უკვე რამდენიმე წელია, ძალიან გაართულებს თანასწორ რაღაცა პოლიტიკურ ბრძოლას, ხო? მაგრამ შეიძლება, ვთქვათ, დისკურსულ თუ ენობრივ დონეზეც კი ისლამის და მუსლიმი თემის გამოჩენა და გახილვადება არის საინტერესო გამოცდილება ზოგადად თემისთვის და გარკვეული იმედის მომცემიც. მაგრამ ზაზა შეიძლება ქონდეს სხვაგვარი დაკვირვებები და ეხლა სწორედ თქვენ დაგითხოვთ სიტყვას, რომ შეაფასოთ თქვენი ძირითადი მიგნებები როგორია, ვთქვათ, მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ამ მოწვევისათვის და ამ შესაძლებლობისათვის, რომ გაგიზიაროთ ჩემი მოსაზრებები წინასაარჩევნო პროცესთან დაკავშირებით. მოკლედ, ზოგადად ჩელს ქვეყანაში მიმდინარე წინასაარჩევნო პერიოდში სხვადასხვა ფორმის პრობლემები იკვეთება და გამონაკლისი ბუნებრივია ამ შემთხვევაში არც აჭარის რეგიონი გახლავთ.
განსაკუთრებით თვალში საჩსემია მაღალმთიან აჭარაში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება მართველი პარტიის მხრიდან, რომელიც პრაქტიკულად კაფიო დასახავს იმ რეალობას და მოცემულობას, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში არის შექმნილი ამ სივრცეში. ამასთანავე არის ძალიან, ესე ვთქვათ, მასშტაბურად თვალთვალის დაშინებების და დაშინებები და მუქარა სხვადასხვა ფორმით ვლინდება. ძირითადად, ასე იგი, ხდება სოციალურ დაუცველების მიმართ ან საჯარო სამსახურში დასაქმებული ადამიანების მიმართ, დახმარების ეჩერებასთან დაკავშირებით, პენსიების დანიშნვა არ დანიშნვასთან დაკავშირებით და გამოყენება, მოკლედ, იმ სხვადასხვა სოციალური პროგრამების წინასაარჩევნო პროცესში შედეგის მისაღწევად, რომელიც პრაქტიკულად ამ შემთხვევაში საკმაოდ მნიშვნელოვან დანაშაულად შეიძლება შევაფასოთ. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხაზი გაესვას თითქმის არც ერთ პროცესში არ წარმოჩენილა მართველი პარტიის მხრიდან, მართველი პარტიის კანდიდატის მხრიდან დებატების კულტურის, ასე ვთქვათ, გამოყენება, როდესაც შესაძლებელია კანდიდატებმა თავიანთი ხედვები წინასაარჩევნო პროცესში ჩამოაყალიბონ, გამართონ სხვადასხვა თემატიკის მიმართულებით მსჯელობები, დისკუსიები და არც ერთ ასეთ პროგრამაში არ მიუღია მონაწილეობა განსაკუთრებით მართველი პარტიის წარმომადგენელს. დანარჩენი პარტიის წარმომადგენლების მხრიდან ამ მიმართულებით იყო მზაობა, სურვილიც და ზოგ შემთხვევაში ეს დებატები შედგა კიდეც. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, რომ ის პროცესი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ტარიელ ნაკაიძის როგორც კანდიდატის გამოჩენა პოლიტიკურ სივრცეში, ძალიან ახლისმთქმელია და საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებების საფუძველიც გახდა ზოგადად სოციალურ სივრცეში. პირველ რიგში ეს იწვევს რაღაც ერთგვარი, ასე ვთქვათ, თემში ახლებური პოლიტიკური მიდგომების წარმოჩენას და ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები უკვე იდენტობის და ადამიანის უფლებების ჭრილში საკუთარ ხედვებს უფლებებისთვის ბრძოლის თვალსაზრისით უკვე საჯაროდ ღიად ასახელებენ და საუბრობენ და წინასაარჩევნო კამპანიის პროცესშიც, როგორც ამ შემთხვევაში დამკვირვებელმა და შემფასებელმა ეს ძალიან კაფიოდ და მყარად გამოჩნდა, როცა თემის წარმომადგენლების მხრიდან ამ ადამიანის უფლებების ნაწილთან დაკავშირებით საკმაოდ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კრიტიკული შეფასებები იყო. ადგილობრივი თემის დამოკიდებულება პოლიტიკის მიმართ არის საკმაოდ ერთგვარი ნიჰილისტურიც, თუმცა ბუნებრივი ეს არ არის ერთგვაროვანი დამოკიდებულება და არ შეიძლება მთლიანად განვაზოგადოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ერთის მხრივ წრეზე ტრიალის, წრეზე ბრუნვის არგუმენტი მოჰყავთ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ მივდივართ, მას ვაძლევთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენთვის მნიშვნელოვანი არაფერი არ იცვლება. და ის, რომ პრაქტიკულად მართველმა პარტიამ ვერ შესთავაზა მესამე მოწვევის პარლამენტშიც კი და ერთი და იგივე კანდიდატია უკვე წლების განმავლობაში პრაქტიკულად, ესეც მათი მხრიდან, მოქალაქეების მხრიდან არის მიჩნეული როგორც, ასე ვთქვათ, არასამართლებრივი და არა პატივისცემითი დამოკიდებულება სახელმწიფოს მხრიდან, ამ შემთხვევაში მართველ პარტიაზე ბუნებრივია საუბარი. ეს ნიჰილისტური განწყობა უფრო სხვა ჭრილში შეიძლება განვაზოგადოთ და ვთქვათ, რომ უფრო სხვადასხვა მიზეზები აქვს ამას და ბუნებრივია მხოლოდ დღეს გაჩენილი განწყობა არ არის. მაგრამ ამასთანავე მოლოდინი არის ძალიან დიდი და საჭიროება ცვლილებებისა და სიახლეებისა, რომელიც ამ ხალხს უნდა და თემი ძირითადად ამ ცვლილებების საჭიროებაზე ამახვილებს ყურადღებას, მაგრამ მათი მხრიდან ამ ცვლილებების საჭიროების მიტანის მიმართაც ერთგვარი შიშის სინდრომი არსებობს ღიად უფრო მასშტაბურად საუბართან დაკავშირებით. ასე იგი, შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ვერ შესთავაზეს
ის საჭიროებები, სოციალური პოლიტიკა იქნება თუ სხვა მიმართულებები, რომელიც მოიცავდა ადგილობრივი თემის საჭიროებებს, ეს ძირითადად არის მაინც სოციალურ-ეკონომიკური საკითხების და ადგილობრივი კონტექსტების გათვალისწინებით პრაქტიკულად ვერ მოხდა სათანადოდ პარტიების მხრიდან ამომრჩეველთან იმ ფორმით კომუნიკაცია, რომელიც გამოკვეთდა ამ ადამიანების საჭიროებს და ახაც თვითონ საზოგადოება ძალიან ყარად აფიქსირებს თავის პოზიციას და ამბობს, რომ ჩვენ გვჭირდება ერთი და საბოლოოდ ადამიანები სხვა რაღაცაზე გვესაუბრებიან. ესეც არის ძალიან, ასე ვთქვათ, თვალშისაცემი, იმიტომ რომ ადამიანები ამაზე ძალიან კაფიოდ საუბრობენ. ზოგადად ბოლო პერიოდში აჭარაში საკმაოდ, ასე ვთქვათ, ინტენსიური გახდა სამოქალაქო აქტივიზმი და ეს განსაკუთრებით თუ თემის თვალსაზრისით ვისაუბრებთ, ერთ-ერთი ძალიან კაფიო მაგალითი შეიძლება ჩაითვალოს ახალი მეჩეთის მშენებლობის საინიციატივო ჯგუფის, ასე ვთქვათ, ერთგვარ თვითორგანიზებული მოძრაობები, რომლებიც ადამიანის უფლებების ჭრილში განიხილავენ და სახელმწიფოს წინაშე აყენებენ იმ მოთხოვნებს, რომელიც მათ კონსტიტუციით აქვთ გარანტირებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითორგანიზებული მოძრაობა, რომელმაც პრაქტიკულად სულ სხვა რელსებზე გადაიყვანა საზოგადოებაში პოლიტიკის წარმოების მიმართულებით და ზოგადად სახელმწიფოსთან დამოკიდებულების ნაწილში მოქალაქის მხრიდან ურთიერთობის საკითხი. ამის გარდა ღიად დაიწყო საზოგადოება მეტნაკლებად წინა წლებთან შედარებით, ბუნებრივია და მე მინდა რომ ეხლა როცა თან პარალელურად ვსაუბრობ იმაზე, რომ ადამიანები თავს იკავებენ თან ვამბობ, რომ სამოქალაქო აქტივიზმი ასე თუ ისე წინაპლანზე წამოვიდა, მე არ მინდა რომ ეს პერსონალთან პარადოქსულად დავაკავშიროთ, იმიტომ მე შედარებას ვაკეთებ წინა წლებთან მიმართებაში და ბოლო პერიოდში გამოკვეთილი ტენდენციები მკაფიოდ ასახავს იმ სურათს, რომ ამ მიმართულებით საკმაოდ პოზიტიური ცვლილებები არის და ადამიანები ღიად საუბრობენ ამ კუთხით. მაგრამ ეს, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მხრი, მართველი პარტიების მხრიდან და ამ შემთხვევაში ბოლო არჩევნებზე, დღევანდელ არჩევნებზე, უბრალოდ თვალინდელ არჩევნებზე, რომელიც უკვე იქნება, ძალიან კაფიოდ იკვეთება ეს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად იმ საჯარო მოხელეთა რესურსის გამოყენება, რომლებიც ადამიანებთან, ამომრჩეველთან ინტენსიურად მუშაობენ. ეს როგორც დასაწყისში აღნიშნე, შეიძლება ეს იყოს დაშინების მექანიზმი, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ფორმით, მაგრამ რაც ყველაზე თვალსაჩინოა ამ არჩევნების საარჩევნო პერიოდის განმავლობაში, უფრო მეტად ხედავთ კულუარულ მუშაობას, ვიდრე საჯარო სივრცეში ესენი აშკარად გამოდიოდნენ და რაღაცა მსგავს ფორმებს წარმოაჩენდნენ. ეს ჩანს რაღაც უფრო, ვთქვათ, იატაკქვეშა სამყაროში, უფრო შეფარვით კულუარულ სივრცეში და ამ ფორმით ცდილობენ საბოლოოდ თავიანთი პოლიტიკური მიზნების და არჩევნების შედეგების მოპოვებას. ეს ყველაფერი კომბინაციურად პრაქტიკულად ქმნის უთანასწორო მდგომარეობას წინასაარჩევნო კამპანიის დროს კანდიდატებს შორისაც, პარტიებს შორისაც და აქედან გამომდინარე ეს ერთობლივად სერიოზულად ურტყამს იმ დემოკრატიულ პროცესებს, რომელიც შესაძლოა ადგილობრივ თემში საკმაოდ კაფიოდ იყოს წინაპლანზე წამოწეული. იმისთვის რომ მოხდეს ინკლუზიური ჩართვა თუნდაც მუსლიმი თემისა პოლიტიკის წარმოების თვალსაზრისით, მე ვფიქრობ, რომ აქ პოლიტიკურმა პარტიებმა უფრო მეტად უნდა გააკეთონ საკუთარი სწორება იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ქონდეთ მეტი კომუნიკაცია საზოგადოებასთან, თუნდაც მუსლიმ თემთან ამ შემთხვევაში და ზოგადად ამომრჩეველთან უფრო მეტი ასაუბრონ ისინი, უფრო მეტად მოუსმინონ ამომრჩეველს და ეს იქნება რაღაც ერთგვარი თანამშრომლობის ფორმაც ამ პოლიტიკოსსა და მოქალაქეს შორის. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თემში დგას პოლიტიკური თანამონაწილეობის მიმართ ერთგვარი მზაობა და საჭიროება, რომელსაც ძალიან ესე კაფიოდ საუბრობენ და ამ თანამონაწილეობის საკითხთან დაკავშირებით პრაქტიკულად
რომ გადავხედოთ ჩვენ სხვადასხვა პარტიების სიებს თუ კანდიდატებს, ჩვენ ვნახავთ, რომ პრაქტიკულად ღიად საჯაროდ გაცხადებული თემის სახელით საჯაროდ მოსაუბრე მხოლოდ ერთადერთი კანდიდატია და ეს არის ძალიან კაფიო სიახლე ამ რეგიონში პოლიტიკური წარმოების, პოლიტიკური საქმიანობის მიმართულებით, რამაც პრაქტიკულად სულ სხვა დამოკიდებულებები გააჩინა საზოგადოებაში და არა მხოლოდ საზოგადოებაში, ერთგვარი პოლიტიკური კულტურის მიმართულებით სხვა ახალი რეალობების შექმნა. ამიტომ ეს ერთობლივად ძალიან მნიშვნელოვან შედეგებს შეიძლება საფუძველს უქმნიდეს და განწყობებს ქმნიდეს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ აქამდე ადამიანები მთლიანად იგნორირებულები იყვნენ იმასთან დაკავშირებით, რომ მე კონკრეტული იდენტობის მატარებელი თუ არ შემიძლია პოლიტიკის წარმოება, დღეს ეს ტენდენცია იცვლება და ეს ცვლილება ვფიქრობ, რომ არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ეს თანასწორობა პოლიტიკის კეთების მიმართულებით და პოლიტიკური გადაწყვეტილების პროცესში თანა მონაწილეობითი სისტემის ჩამოყალიბების კუთხითაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. ამ პროცესებთან მიმართებაში, რომელიც შესაძლოა ამ თანასწორო რეალობებს ქმნიდეს პარტიებს შორის, ფიქრობ, არა მხოლოდ კონკრეტულად ამ რეგიონისთვის არის დამახასიათებელი, ეს ზოგადად ქვეყანაში საკმაოდ მკაფიოდ გამოჩნდა, მაგრამ მაინც სპეციფიკურია ეს კლანური მართველობის გავლენა მაღამთიან აჭარაში და ეს ვლინდება თუნდაც იმასთან და მიმართებაში, რომ მართველი პარტიის წარმომადგენელი ამ ფორმას და ამ უკვე რაღაცგვარ ერთგვარ აპრობირებულ მეთოდს, რომ საკუთარი გავლენების სფეროების გამოყენებით შეძლოს არჩევნებში შესაბამისი შედეგის სასურველი შედეგის მიღწევა მისთვის, ფიქრობ, ესეც საკმაოდ მკაფიოდ ჩანს და ამ ყველაფერმა აჩვენა თავისი სახე, როდესაც იქნებოდა შესაძლებელი, რომ დაკვირვებოდა ადამიანი მაღალმთიან აჭარაში საარჩევნო კამპანიას, ეს ყველა დონეზე საკმაოდ მკაფიოდ იკვეთებოდა და ჩანდა. ამდენად საბოლოოდ შევაჯამოთ ჩემი სიტყვა და არ მინდა ძალიან გამიგრძელდეს, შეიძლება ითქვას, რომ მაინც გამოდის არა თანასწორ მდგომარეობაში მყოფი პარტიათა ამ პოლიტიკური კონკურენციის წინასაარჩევნო კონკურენციის მიმართულებით არა თანასწორ მდგომარეობაში ჩატენება, ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენება, დაშინება საჭიროებებზე, ან რეალურად თქვენ რომ დააკვირდეთ, ვერც ერთი პარტია ვერ საუბრობს ღიად შესაძლოა ეს მაღალმთიანი აჭარის მიმართულებით, კონკრეტულად ამ ოლქში ეს მეჩეთის მშენებლობის საკითხიც არიდგეს და თუ მუსლიმ თემზე გავამახვილებთ ყურადღებას, ვფიქრობ, რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია. არც ერთი პარტია გარდა ბუნებრივი ამ შემთხვევაში ევროპული საქართველოს წარმომადგენლისა და მისი ბიოგრაფია ამ საქმიანობის მიმართულებით, ადამიანის უფლებების მიმართულებით, მუსლიმი თემის ინტერესების დაცვით მიმართულებით და ზოგადად ქვეყანაში სხვადასხვა უმცირესობების და ადამიანის უფლებების დაცვის ჭილში, ამის გარდა პრაქტიკულად ვერ ვნახავთ ვერსად, რომ ამ თემის საჭიროებებზე კონკრეტული პარტიები ღიად საუბრობდნენ და იმ საჭიროებებს აყენებდნენ, რომლებიც დგას რეალურად საზოგადოებაში. და ეს საზოგადოება, როცა მათ ესაუბრება, ისინი ერთგვარი აპრობირებული მეთოდით, კლასიკური ფორმით დაპირებებს გასცემენ ეროვნული რაღაც პატრიოტული შეძახილებით და მხოლოდ ამით შემოიფარგლება საბოლოო ჯამში საჭიროებების მიმართ მათი დამოკიდებულება. ეს ფონია ჩემი შეფასებებით. ამასთანავე ძალიან სერიოზულ კრიტიკულ ფაზაში შევიდა პლაკატების ჩამოხევის ამბავი სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლების მხრიდან, ბილბორდებზე ასე ვთქვათ კანდიდატების ჩამოხევის საკითხი, კანდიდატების ფოტოების ჩამოხევის ამბავი და ეს ყველაფერი ბუნებრივია იწვევს სასერიოზულ, ასე ვთქვათ, წინასაარჩევნო კამპანიაში პრობლემების შექმნას. განსაკუთრებით საყურადღებოა მართველი პარტიის წარმომადგენელთა მხრიდან პლაკატების ჩამოხევის საკითხთან დაკავშირებით და ამდენად
ეს ყველაფერი საბოლოოდ უთანასწორო მდგომარეობაში აყენებს წინასაარჩევნო პერიოდში სხვადასხვა კანდიდატებს. Саза, დიდი მადლობა. Საინტერესო მიმოხილვა იყო და პრინციპში ეს ტენდენციები, რაც შენ თქვი, ხო, მათ შორის ეს რეალური დისკუსიის არ არსებობა, ხო, მართული პოლიტიკური გუნდის პოზიციების გამო, თქო, დაშინების პრაქტიკები და ასე შემდეგ, ხო, სხვა რეგიონებშიც გვხვდება და შეიძლება ითქვათ, რომ ესა საერთოდ ტენდენციის სახეს ატარებს. მე ვიცი, რომ შენ ამ პერიოდში ბევრი მოგზაურობა გიწევდა სხვადასხვა სოფლებში, ხო, ქართული მუსლიმი თემის თუ ზოგადად, ასე თქვათ, აჭარაში. და ის საინტერესოა, ძალიან მოკლედ, რაც დაახლოებით 2 წუთში რო გითხრა, რა არის ის მთავარი წუხილები, რომელიც პოლიტიკის თუ სოციალური პოლიტიკის მიმართულებით მოსახლეობას აქვს აჭარაში უფრო ზუსტად და თქვათ, რამდენად გრძნობენ ადამიანები, რომ პარტიები მათ თქვათ, მათ საკითხებს, მათ რეალურ საჭიროებებს ეხმიანებიან. აი, რას ითხოვს ქვემოდან თემი თქვენი აზრით და რა აი კონკრეტულად რა პრობლემებში ჩანს ეს და რამდენად პასუხობენ პარტიები მათი აზრით ამ საჭიროებებს? ძირითადად აჭარის სოფლებში მოგზაურობის დროს გამოიკვეთა მათი მხრიდან, ასე ვთქვათ, სოციალურ-ეკონომიკური თემატიკის მიმართ პრობლემები და ისინი ყოველთვის ამ მიმართულებით საუბრობენ. ამასთანავე ისინი ამბობენ, რომ უკვე გამარჯვებულ კანდიდატებს, რომლებიც წინასაარჩევნო პერიოდში მათთან ძალიან ხშირად საუბრობენ, არასათანადო კომუნიკაციაზე საუბრობენ, პრაქტიკულად არჩევნებიდან არჩევნებამდე მათი ხმარსა და რისმის წარმომადგენლობის, რეალური წარმომადგენლობის არარსებობის საკითხთან დაკავშირებითაც მათი წუხილები საკმაოდ, ასე ვთქვათ, წინაპლანზე არის წამოწეული და ძირითადად თუ ესე ბულეტების სახით ჩამოყვეთ, ეს არის სოციალურ-ეკონომიკური საკითხები პოლიტიკაში, არათანას, ასე ვთქვათ, შესაბამისი ჩაურთველობისა და მათი სიტყვების სიტყვის არ გაგონების მდგომარეობა და შესაბამისად ეს ერთობლივად იმ მოცემულობას და იმ განწყობას ქმნის, რაც არის საკმაოდ ერთგვარი ნიჰილისტური მდგომარეობის დამოკიდებულების საფუძველი. მისმის ჩვენ კიდე გვექნება შესაძლებელი რომ აჭარას დაუბრუნდეთ, მითხრას რომ არსებობს გარკვეული კითხვებიც და იმედია რომ ხო ალბათ აჭარაზეა კითხვები, თუმცა ნახოთ და მათ შორის ალბათ კარგი იქნება თვითონ ეს კლანური ბუნების კლანური მართვის ეს სტრუქტურა აღწეროთ და მისი ზიანიც ხო დემოკრატიული პროცესებისთვის მაგათიან აჭარაში, იმიტომ რომ ჩვენ უკვე წლებია ლაპარაკობთ სწორედ ამგვარ მართვაზე და ძალიან მკვეთრად არადემოკრატიულ რეპრეზენტაციაზე ამ რეგიონების. ცოტა ხანში ამ საკითხებს დაუბრუნდებით. მე ხმინდა რომ სულხან ბორძიკაშვილთან გადავიდე იგივე კითხვით. სულხან, როგორია თქვენი დაკვირვებები ზოგადად საარჩევნო გარემოზე, მაგრამ უფრო ზუსტად ბანკის სხეობასთან მიმართებით? ჩვენ გვახსოვს რომ წინა წლები იყო საკმაოდ რთული ბანკისისთვის, ეს იყო თემელან მაჩელიკაშვილის სიცოცხლის ხელყოფის ძალიან მძიმე საქმე და არაეფექტური გამოძიება და ძალიან პრობლემური პოლიტიკური რეაგირება, რომელიც ხელისუფლებას ჰქონდა. ეს იყო ჰესებთან დაკავშირებული ასევე თვითნებური გადაწყვეტილებები და მასთან დაკავშირებული საპოლიციო ნისება, ხო, და კიდევ ადგილობრივ ქსოვილში უკვე შექმნილი დაძაბულობები და კონფლიქტები. ვთქვათ, როგორია თქვენი დაკვირვებები პარკში წინასაარჩევნო გარემოსთან მიმართებით და რა ძირითად ასპექტებს გამოყოფთით? მოგესალმებით. პირველ რიგში უბრალოდ აღნიშნავდი იმას, რაც მოყვა, ასე ვთქვათ, ძირითადად ის წინაპირობა, ასე ვთქვათ, გამვლილი ის პერიოდი, რაც არჩევნებამდე იყო, ხო, ბანკის ხეობაში, რომელსაც ძალიან ხშირად ვაკრიტიკებთ, იმის გამო, რომ ძალიან არასწორი ქმედებებით მუშაობენ ბანკის ხეობასთან დაკავშირებით და არის ძირითადად, ასე ვთქვათ, სუსის მიერ ხელში აღებული ხეობაში ნებისმიერი აქტივობა. შესაბამისად, ეს აქტივობა არჩევნებსაც რა თქმა უნდა ეხება და არჩევნების პერიოდშიც ეს ძალიან კაფიოდ დავინახეთ. მინდა ვთქვა, რომ თავიდანვე ზუსტად აი ეს თემირლანის თემა დაიწყო ბანკისთან დაკავშირებით. შემდეგ მოვიდა, სანამ ეს თემა, ასე ვთქვათ, აქტიური იყო, ამავდროულად უკვე ხდება უკვე ჰესების თემა. შესაბამისად, ბანკის ხეობაში სიტუაცია ძალიან, ასე ვთქვათ, ძიმე და კრიტიკული იყო და არის მთავრობასთან დაკავშირებით.
და არჩევნები, როდესაც ახლოვდებოდა, რა თქმა უნდა, ის ძალიან კარგად იცოდნენ, იციან დღემდე, რომ მათ მიმართ არის ძალიან სერიოზული კრიტიკა და საფუძვლიანი კრიტიკაც არის და აქ მუშაობა ამ მიმართულებით ძალიან, როგორ ვთქვა, ძალიან უცნაური და ცუდი მეთოდებით დაიწყეს და მუშაობენ. ახლა დეტალებში რამდენად არ ჩავალ, თუ ასე ვთქვა, რა მეთოდები იყო ის, სხვა დროს უფრო იქნება შესაძლებლობა, რომ ამ, ასე ვთქვა, ამ ეს თემა უფრო კარგად გავშალოთ. შესაბამისად, ხეობაში არჩევნებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ყველაზე მთავარი ძირითადი, ანუ რაღაცა ძალიან გამწვავებას და ასეთ რაღაცებს ნამდვილად არ ველოდებით იმის გამო, რომ ძალიან ბევრი მეთოდით არიან ადამიანები დაშინებულები. თუნდაც აი ზეღან როდესაც ზაზა საუბრობდა, ძალიან, ასე ვთქვათ, ერთი ერთში, ასე ვთქვათ, მეგონა, რომ პანკის ხეობაზე საუბრობდა, იმიტომ რომ ზუსტად ის მეთოდები, იმ მეთოდებით მუშაობენ პანკიშიც, იმ მეთოდებით აშინებენ ხალხს, თუნდაც ამ სოციალური დახმარებების მოხსნით და აი მსგავსი საკითხებით. შესაბამისად, ფიქრობ, რომ მაინც მალე რო დავაზრულო, ფიქრობ, რომ ხვალ ხეობაში ასე თუ ისე წყნარად ჩაივლის არჩევნები, თუ ასე ვთქვათ, ეს გეგმა და ის მუშაობა იქნება, ეს კანონიერი თუ უკანონო, ის მუშაობა ისე წავა, როგორც ასე ვთქვათ, დაგეგმილი აქვთ. თუმცა მეორე ვარიანტზე არ მინდა ვიფიქრო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც დიდი დარღვევების წინაშეც დავდგეთ, თუ ასე ვთქვათ, მივხედავთ ამდენი დაუჯერ მაღალ ჩინოსნების ჩამოსვლად, ჩუმად ვიზიტებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამათ მათ არ იმუშავა და თუ შეიქმნა ისეთი ფონი, რომ ამათი, ასე ვთქვათ, ხმებს ისინი ითვლიან ხოლმე იქვე დგანან და ითვლიან ხოლმე, შესაბამისად, თუ ეს საკითხი ისე არ წავიდა, შეიძლება დაუშვათ ჩაშალონ, ჩაშლის წელობა ჰქონდეთ რო კონკრეტულ უბნებზე, ან მსგავსი ამის საშიშროებაც ფიქრობ, რომ დგას. შესაბამისად, მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად შვიდად, ასე ვთქვათ, შვიდ გარემოთ შევაფასებდი, მაგრამ გარემო, რომელიც ნებისმიერ დროს შეიძლება 100%-ით ისევ გადაბრუნდეს. სულხან, თვითონ ახალგაზრდების დამოკიდებულება როგორია? მე მახსოვს სხვადასხვა პერიოდის არჩევნები, მათ შორის ვთქვათ ბოლო საპრეზიდენტო არჩევნები, სადაც ერთი შეხედვით ქართულმა ოცნებამ ჯამში რაღაცა მიიღო ხმები, თუმცა მახსოვს, რომ თვითონ მოქალაქეების აქტიურობა, განსაკუთრებით ახალგაზრდების აქტიურობა იყო უკიდურესად დაბალი. შენი აზრით, ეხა როგორი განწყობებია ახალგაზრდებში განსაკუთრებით და ვთქვათ, თქვენი აზრით, თუ ვიღაცები დემონსტრაციულად არ წავლენ არჩევნებზე, აი მათი უკმაყოფილების ძირითადი მიზეზი და მაგალითები, სადაც ეს უკმაყოფილება ჩანს, რა არის? Ну, ценა არჩევნებზე ნამდვილად იყო და ამ არჩევნებზეც არ ფიქრობ, რომ დიდი აქტივობა იქნება ახალგაზრდების მხრიდან, ძირითადად იქნება ეს ხანდაზმული ადამიანები, უფრო რომლებიც ზოგადადაც ასეთებს უფრო აქტიურები არიან არჩევნებზე და მეორეც იმათ ეშინიათ რაღაც ის თუნდაც მინიმალური იყოს იმ ბენეფიტების, ასე ვთქვათ, დაკარგვის, რადგან მათ ამის შესახებ, ანუ ისინი გაფრთხილებულები არიან და მათ დაემუქნენ, როგორც ყველა არჩევნებზე ხდება ხოლმე, ამაზე იყო საუბარიც რამდენიმე დღის წინ. და ახალგაზრდები ფიქრობ, რომ ახლაც დიდი აქტივობა ახალგაზრდების მხრიდან არ იქნება და რომც იყოს ახალგაზრდებზე, ამ გონია ძალიან აწყობდეს, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას, იმიტომ რომ ახალგაზრდებს უკვე ნაკლებად აშინებენ იმ მეთოდებით, რა მეთოდებით აპრობირებული აქვთ უფროს ადამიანებზე და მათ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურაში დასაქმებული ადამიანის მიერ უმეტესობას ჯერ არ, რომ ამ ადამიანის მიერ ნათქვამი სიტყვა, ნებისმიერ, ვინც არ, ანუ ვისაც შემოხაზავს, ეს არის, ასე ვთქვათ, ყველასთვის გასაგები, ისინი ამას დაინახავენ და ამის შემდეგ, ასე ვთქვათ, მოუხსნიან რაღაც ბენეფიტებს. შესაბამისად, მათ ეს ჯერათ, თუმცა ახალგაზრდებს ამის არ ჯერათ. შესაბამისად, ახალგაზრდების პირველ რიგში მოტყუება ძნელი იქნება, მეორე შემთხვევაში კიდე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დაბალი აქტივობა იქნება ახალგაზრდების მხრიდან.
ბატონო, მადლობა სულხან, თუ კიდე ცოტა ხანი დარჩები ჩვენთან ერთად, კარგი იქნება, ამიტომ შეიძლება რამდენიმე კითხვა იყოს პანკის, ან სადამდეც მოხერხებთ, მაშინ დარჩით. ტიგრანთან გადავალ შემდეგი კითხვით. ტიგრან, საკმაოდ რთულია ჯავახეთში არსებული მდგომარეობაც. ჩვენ წლებია ამ შემთხვევაში თვაკვირდებით კლანურ მართველობას, ენზომკოიანის და მის გარშემო მყოფი ჯგუფების მხრიდან, თუმცა ის როგორც ფიგურა ეხა პოლიტიკურად ჩანს, თუმცა შეიცვალა თუ არა ამ ფონზე რაიმე არსებითად და ქართული ოცნების კანდიდატი ვინ არის და რა პოლიტიკური, ვთქვათ, რა პოლიტიკური გარემოდან ამოზრდილი ადამიანია, მისი ბიოგრაფია როგორია, ნამდვილად საინტერესოა. და ვნებრივია, რომ გარკვეულწილად წინასაარჩევნო პროცესზე გავლენა მოახდინა ჩვენს რეგიონში მიმდინარე მძიმე პროცესებმა, გულისხმობ ყარაბაღში არსებულმა სამხედრო დაპირისპირებამ და ომმა, და ვთქვათ, გარკვეული ვთქვათ, გავლენები აი ამ პროცესის უფრო მეტად ძალიან მშვიდობიანად პოლიტიკურ დონეზე, მაგრამ გარკვეული გავლენები ამ პროცესებს ჰქონდა მოსახლეობაზეც, რაც ვნებრივია თავისთავად. და ის თუ როგორ მოახერხეს, ანუ როგორ გადათარგმნეს წინასაარჩევნო კონტექსტში ეს საკითხი, ვთქვათ, პოლიტიკურმა ჯგუფებმა, საერთოდ ამ საკითხებზე ლაპარაკობენ თუ გაჩუმებას ცდილობენ და გაჩუმების სტრატეგიას ირჩევენ, ხო, საერთოდ რამდენად ცოცხალია წინასაარჩევნო გარემო, აი ამ საკითხებზე დიდი სიამოვნები და სხვა დამატებით საკითხებზე დიდი სიამოვნებით მოვისმენთ თქვენ მოსაზრებებს. Да, მოგესალმებით და მადლობა მოწვევის და დაინტერესებისთვის. მაშინ მე დავიცხებ ცოტა შორეული პერიოდიდან, ზაფხულიდან, რაც ძალიან საინტერესო იყო ჩვენ რეგიონში, ნინოწმინდაში მეტესად. წელს ძალიან აქტიურად იყო მოსახლეობა, ხალხი ჩართული, ასე ვთქვათ, ადგილობრივი თვითმმართველობის პროცესებში, საკითხებში და ასევე დღეს უკვე წინასაარჩევნო პერიოდი და ახალ არჩევნებია, ანუ აქტიურობა გრძნობდა რეგიონში. ზაფხულში ძალიან აქტიურად იყო ჩართული მოსახლეობა ისეთ საკითხებში, როგორც არის საძოვრები, მიწის დარეგისტრების პრობლემა და ასე შემდეგ. თითქმის ყოველ კვირაში ორჯერ ან სამჯერ ხალხი შეიკრიბოდა იმაში, მუნიციპალ მერის წინაშე და აპროტესტებდა საძოვრების საკითხი, მიწის არაკანონიერი ან არასწორი დარეგისტრირების ეს პროცესი და ასე შემდეგ. და ეს აქტიურობა ჩანდა, რა თქმა უნდა, საარჩევნო, ანუ პერიოდში, პირველ ნაწილში, უფრო სექტემბერში, როდესაც დაიწყო შეხვედრები მოსახლეობასთან. ძალიან აქტიურად იყო ხალხი ჩართული. ეს შესაბამისად შეიძლება ორი ფაქტი არის ამის ასახსნელად. ერთ-ერთი ფაქტი არის ის, რომ იყო COVID-19-ის მიზეზი, ანუ როდესაც დაიკეტა ყველა საზღვარი და ახალგაზრდები დარჩნენ ადგილზე, არ იყო სამუშაო ადგილები და ამიტომ ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართული ყველა პროცესში. მეორე ფაქტი არის ის, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, კოიანის ფაქტი, კოიანი ჯერ თავისი კანდიდატურა, ანუ არ წარადგინა ქართული ოცნებამ და მერე თვითონ, რა თქმა უნდა, როგორც ახლა წარდგენილია, როგორც დამოკიდებელი კანდიდატი. რა შეეხება ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ახალი, არც ისე ახალი, მაგრამ ჩვენ რეგიონისთვის ახალი კანდიდატი სამველ მანუკიანი სექტემბერში ძალიან აქტიურად იყო ჩართული ახალქალაქში, მაგალითად ძალიან აქტიური შეხვედრები ჩაატარა სოფლებში და მანუკიანი ასევე იყო პროპორციული სისტემით 2016 წელს არჩეული კანდიდატი ჩვენი რეგიონიდან, ნინოწმინდა, ახალქალაქი. მაგრამ 2016 წლიდან 2020 წლამდე ესეთი აქტიურები არ ანუ არ იყო აქტიური პარლამენტში, საერთოდ ხმასაც არ ანუ არ აღია, რადგან ეს იმით არის დაკავშირებული, რომ არ იცის სახელმწიფო ენა კოიანის და მანუკიანის.
რავი რა მე რა შეხება ანუ დადებითის პროცესი არის რეგიონში აქტიურად არიან ჩართული ახალგაზრდები წელს და მეორე კიდე დადებითი მხარე არის ის რომ წინა საარჩევნო წლებთან შედარებით წელს არიან ჩართული ანუ შეხვედრების დროს სააგიტაციო შეხვედრების დროს პოლიტიკური პარტიების მიერ რეგიონში მასწავლებლები სკოლის მასწავლებლები მაგრამ იღვნენ უფრო აქტიურად ჩართულები სკოლის დირექტორები. ანუ რაღაცა ცვლილებები არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შეიძლება არ იყოს ზეწოლა, არ არის ზეწოლაც არის რეგიონში, არის ასევე ადამიანური რესურსების გამოყენება, მით უმეტეს ამ ბოლო 2-3 დღის განმავლობაში ეს უფრო აქტიურად მიმდინარეობს ზეწოლები, დაშინებები. მოსხიტვები და ასე შემდეგ. ხო, რა შეეხება ყარაბაღის კონფლიქტს, კი, როდესაც დაიწყო ყარაბაღის კონფლიქტი, რაღაცა შეჭერებული იყო თითქმის ყველა პოლიტიკური პროცესი რეგიონში. მაგრამ ამ ბოლო პერიოდში, ამ ბოლო კვირის განმავლობაში ცოტა გააქტიურდნენ, ასე თქვა, პოლიტიკური პარტიები. ასე თქვა არაოფიციალური შეხვედრები გამართეს მოსახლეობასთან სოფლებში და ქალაქებში. საერთოდ პოლიტიკური ეთნიკური უმცირესობების რამდენიმე ის არის მიზეზი რაც მოახდენს თავიანთი პასიურობას პოლიტიკურ პროცესებში. ერთ-ერთი არის ენობრივი ბარიერი და მეორე რაც უფრო მთავარია არის თვითონ პოლიტიკური პარტიების პასიურობა ამ ხიდან. მაგალითად 2016 წლიდან 2020 წლის აგვისტოს შუა რიცხვამდე არანაირი აქტივობა არ განახორციელებულა არც ერთი პოლიტიკური პარტიის მიერ. მაგრამ როდესაც დადგება საარჩევნო პერიოდი, უცბად ყველა დაიცხებს რაღაცა აქტიური შეხვედრების გამართვა და ასე კიდე 2031 ხვალინდელი არჩევნების დღის შემდეგ კიდევ არ იქნება ასე თქვა ისეთი აქტივობა რაც წინა საარჩევნო პერიოდში. სუსტი პოლიტიკური ჩართულობის როგორც თქვი კიდევ ერთ-ერთი მიზეზი არის პოლიტიკური პარტიების პასიურობა. ანუ პოლიტიკური სუბიექტები თავისი პარტიული პროგრამებში უმცირესობებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების ზედაპირულად განიხილავენ ან საერთოდ იგნორირებას ახდენენ. მეორე რაც უფრო მნიშვნელოვანია, პოლიტიკური პირებს ხშირ შემთხვევაში არ გააჩნია მყარი პოლიტიკური იდეოლოგიური პლატფორმა. ისინი იცვლებიან პარტიებს იმის მიხედვით თუ რომელი პოლიტიკური ძალაა ხელისუფლებაში. კიდე რეგიონში არის ბევრი პრობლემა. პოლიტიკური პარტიები თვითონაც იციან ამ პრობლემის შინაარსი თავიდან ბოლომდე. ერთ-ერთი მაგალითად არის მოქალაქეობის საკითხი, რომელიც ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს რეგიონის მცხოვრე ეთნიკური უმცირესობის საქართველოს მოქალაქეებისთვის. ისინი დაიკარგენ თავიანთი მოქალაქეობა სამუშაო ადგილების გამო, რადგან რეგიონში არ არსებობს სამუშაო ადგილები, ისინი მიდიან სეზონურ სამუშაოდ და სეზონურ ემიგრაციაზე რუსეთში და ამისთვის დაიკარგეს თავიანთი მოქალაქეობა, საქართველოს მოქალაქეობა და ამ საკითხთან ყოველთვის манипуლირებენ თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია მოდიან რაღაცა დაპირებები და არჩევნების შემდეგ არაფერი. ერთ-ერთი მაგალითად 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს დღევანდელი პრეზიდენტი დაპირდა ამ პრობლემის მოგვარება, მაგრამ როგორც დღესდღეობით ეს პრობლემა კიდევ პრობლემადაა დარჩენილი. ხო, ამის გამოსავალი ჩემი აზრით არის კვალიფიციური, აქტიური და ამბიციური პოლიტიკოსებმა უნდა ჩანაცვლონ პასიურ და არაეფექტურ პირებს. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. ტიგრან კიკი გააგრძელეთ მაგათეთ. ხო, ანუ ზემოთ აღნიშნული პრობლემების გათვალისწინებით საჭირო კიდევ უფრო მეტი ძალისხმევა ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციისთვის.
როგორც სახელმწიფოს, ისე პოლიტიკური პარტიების და არასამთავრო სექტორის მხრიდან. დიდი მადლობა ტიგრან, ნამდვილად საინტერესო იყო. ჩვენ თქვი რომ ჯავახეთში ძალიან ბევრი გამოწვევებია, მათ შორის ახსენეთ მოქალაქეობა და მის უკან ბუნებრივია ძალიან ბევრი სოციალური საკითხი შემოდის და ხო ამ თქვა იგივე არსებული სერვისებში ჩართვა და მათი მიღება. ეს არის ინფრასტრუქტურული პრობლემები ამ რეგიონში. მიწებთან დაკავშირებული პრობლემატიკა და მართლა ძალიან ძიმე სიღარიბეა ხო ამ რეგიონში, იმიტომ რომ ისე რაც მკაცრი კლიმატური პირობებია და შესაბამისად სოფლის მეურნეობის კუთხით წინსვლა გარკვეულწილად ასე რთულია, რაც ძირითადად არის ჩვენი გლეხობისთვის, ხო, და გადარჩენის და შემოსავლის მიღების საფუძველი. თქვა და თქვენ თქვით რომ ახალგაზრდებიც არიან ჩართულები და მათ მოთხოვნებში, ხო, მათ პრეტენზიებში, რომელიც პარტიების ან პოლიტიკის მიმართ აქვს, ძირითადად რა ისმის, ხო, ანუ რა არის ის მთავარი საკითხები, რაც ახალგაზრდებს აწუხებთ და რასაც თქვენი დაკვირვებით პარტიები პასუხობენ ან ვერ პასუხობენ? კი, ახალგაზრდების პრობლემა ძალიან ისა დიდია, რადგან ერთ-ერთი პრობლემა არის, როგორც ვთქვი, ენობრივი ბარიერი და განათლების მიღების პრობლემა. ადგილში არ არის საერთოდ არც ერთი ასე თქვათ პროფესიული ან უმაღლესი საგანათლებლო დაწესებულება. ეს არის რეგიონი, სადაც ხალხი დაკავებულია სოფლის მეურნეობით და არ არის არც ერთი ასე თქვათ აგრო მიმართულებით რაიმე პროფესიული განათლების მიღების რამე ცენტრი. მეორე, ახალგაზრდებს ასევე აწუხებს სამუშაო ადგილები, ძალიან ისეთი საკითხია რეგიონში. ბევრი პრობლემა ამისთვის ერთ-ერთი არის კორუფცია, ნეპოტიზმი, რომელიც მაგალითად თუ აღვიქვათ სამედიცინო სფერო, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ასეთი, ანუ სამედიცინო სფეროს პროფესიონალების ნაკლებობა რეგიონში. მაგალითად ბოლო დროს, როდესაც COVID ინფექცია დაადასტურდა ახალქალაქის სასწავლო დახმარების ეკიპაჟს, ჩვენ არ ჰქონდათ ამისი ჩანაცვლების ან სხვა კადრები, ვინც ჩანაცვლებენ ან ასე ვთქვათ ეკიპაჟს. მაგრამ ძალიან დიდი რესურსი გაქვს ამის, ჩვენი ნინოწმინდის და ახალქალაქის ახალგაზრდები, ვინც სწავლობენ თბილისში და შემდგომში ასევე დარჩებიან თბილისში იქ რაღაცა სამედიცინო დაწესებულებაში მუშაობენ. არ დააბრუნდებიან უკან, რადგან არის ნეპოტიზმი და სხვა პრობლემები. მეორე, მესამე, ახალგაზრდებისთვის არ არის მაგალითად ცენტრები შესაბამისი რაღაცა გასართობი თუ კულტურული ცენტრები რაიმე, სადაც ახალგაზრდები იქნებიან დაინტერესებული და თავიანთი ასე თქოს ნიჭის და შემოქმედების სფეროდან გამომდინარე მოქმედებენ. არ არის ტრანსპორტი რეგიონში, მაგალითად სოფლიდან რეგიონალურ მუნიციპალურ ცენტრის დასასვლელად ძალიან რთულია, რადგან ბევრ სოფელი, რომელიც დაშორებულია 10 და უფრო მეტ კილომეტრით მუნიციპალურ ცენტრიდან, არ აქვს არანაირი ტრანსპორტი, რათა წავიდეს და დაბრუნდეს უკან ცენტრიდან. ანუ ძალიან დაშორებული სოფლების პრობლემა უფრო მეტი. და ბოლოს, მკაცრი კლიმატური პირობები. ეს ძალიან ართულებს ყველაფერს. კარგი, ტიგრან, დიდი მადლობა. დამაიმედებელი იყო ახალგაზრდების გააქტიურების შესახებ თქვენი განცხადება და პრინციპში ჩვენ ყველა რეგიონში ამას ვხედავთ. თუმცა, თქვა ისე პარტიული სტრუქტურები და სიებიც ჩვენ ნახეთ, რომ ახალი სახეების მიმართ და თქვენ თქვით, რომ ეს პასიური კანდიდატები ნაკვირდება აქტიური, ხო, კანდიდატები განსაკუთრებულად ეთიკური ინტერესების კომპაქტურად და ტრადიციულად დაბული რეგიონებიდან, ხო, აი ამ ინტერესი, რომ ახალი სახეები მეტწილად შესულიყვნენ. მიხედვით რომ ამის მზაობა და რესურსი ნამდვილად არსებობს რეგიონებში, რაღაც განცდა მაქვს, რომ რაც ამის მცდელობები პარტიების მხრიდანაც დაბალი იყო. კი, ეგ რა თქმა უნდა დაბალი იყო, მაგრამ მაგალითად
ჩვენ წელს დავაარსეთ ახალი არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდები დემოკრატიული ცვლილებებისთვის USAID-ის და IFS-ის მხარდაჭერით, რაც შევიკრებით რამდენიმე აქტიური ახალგაზრდა და დავაფუძნეთ ეს ორგანიზაცია. ორგანიზაცია ძალიან ახალგაზრდაა, რამდენიმე 2 თვის დაარსებულია, 2-3, და პროექტის ჰქონდათ 2 პროექტი დეზინფორმაციის შესახებ და ამომრჩევლებზე ზეწოლის შესახებ პროექტი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ პირდაპირი შეხვედრა ჰქონდათ სოფლებში, ახალგაზრული ცენტრებში, ახალგაზრებთან და არამარტო ახალგაზრებთან, და ძალიან დიდი ინტერესი იყო ახალგაზრების მიერ ჩვენი ორგანიზაციაში დაწერვიანების. და დღეს ჩვენ, ანუ არჩევნი პირველ ნოემბრიდან ჩვენ უკვე გაქვს შემუშავებული სპეციალური აპლიკაცია, რომელიც შეფთავაზებს ჩვენი რეგიონის ახალგაზრებს, რათა გაწევრიანდნენ ჩვენი ორგანიზაცია. ეს ერთ-ერთი ფაქტი არის, რომელიც ადასტურებს, რომ ნამდვილად ამ სამოქალაქო ჩართულების მხრიდან არის რაღაცა დადებითი მხარი. მაგრამ რაც შეეხება პოლიტიკური პარტიებს, კი არიან ძველი წარმომადგენლები, ისე ძველი სახელები არიან და აქ ძალიან ასევე პოლიტიკური პარტიების როლი წარის, რადგან ჩვენ მაჟორიტარული სისტემით გვაქვს მარტო უფრო დომინანტური პოლიტიკური პარტიები წარმოადგენილი რეგიონში 5 თუ 6-ია. ხო, დანარჩენები არა დომინანტური პარტიები ჩვენ რეგიონში სამწუხაროდ არ ფუნქციონირებენ, არ არიან, ალბათ ფიქრობენ, რომ ეს არის უბრალოდ რაღაცა ფინანსური რესურსების დახარჯვა და არაფერის მომტანი, ასე ვთქვით. ეს ის, კი, მგონი ნამდვილად ეს დასაბუთება აქვთ. დიდი მადლობა, ტიგრან, ძალიან საინტერესო იყო და ხო, ალბათ ჩემ მხრიდან მეც ვიტყოდით, რომ არსებული პარტიების მიმართ რასენ დაბალი ნდობის პირობებში შეიძლება სწორედ სამოქალაქო ველიდან მობილიზება და საჯარო პოლიტიკის წარმოება ა უფრო სწორი სტრატეგია იყოს ამ ეტაპზე მათ შორის ახალგაზრდების მხრიდან, ამიტომ გეთახმებით, რომ კიდევ უფრო მეტი რესურსი სწორედ სამოქალაქო ველიდან არის. და ჩვენი ბოლო მომხსენებელი, თუმცა ჩვენ კიდე ერთი რაუნდი გვექნება კითხვების, მიჩვენო რომ რამდენიმე კითხვა თავად მაყურებლებისგანაც მოვიდა, ჩვენ ვილაპარაკებთ ქვემოქართლის რეგიონზე, რომ სადაც თქვით, რომ ბოლო პერიოდში ძალიან საინტერესო და ცოცხალი პოლიტიკური გარემო შეიქმნა, ერთის მხრივ ჩვენ უკვე რამდენიმე წელია, ბოლო 2-3 წელია ვხედავთ ადგილობრივი აქტივისტების სრულიად უნიკალურ გაერთიანებებს, მოძრაობებს, რომლებიც ძალიან გაბედულად და სამართლიანად აყენებენ მათ თემში დაგროვებულ წუხილებს. ეს იქნება სოციალური, პოლიტიკური მონაწილეობის კუთხით, კულტურული თვითყოფადობის დაცვის კუთხით თუ ასე შემდეგ. და მეორეს მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ ხმაურის მიმართ პარტიების, ძირითადი პარტიების ყურები აღმოჩნდა დახშული, რამდენიმე რაღაცა კომენტარს თუ მოსაზრებას თუ არ გავიხსენებთ, და კვლავ წარმოდგენილი კანდიდატები ნაკლებად ცდილობენ უფრო დემოკრატიული ქვემოდან ორგანიზებული პროცესების შექმნას. თუმცა ის, რაც ბოლო პერიოდში ახასიათებდა ქვემოქართლის რეგიონს, ეს იყო ძალადობრივი გამოცდილება, რაც ალბათ აი ამ პოლიტიკური პოლარიზების ყველაზე რადიკალური გამოვლინება. თუმცა ნამდვილად არ ვთვლი, რომ ეს შეიძლება იხსნას რაიმე კონტექსტით, რომელიც მარნეულს ან ბოლნის შეიძლება უკავშირდებოდეს, არამედ ეს მხოლოდ და მხოლოდ უნდა იხსნას იმ კანდიდატების პრობლემით, რომლებიც ამგვარ სტრატეგიას ირჩევენ ელექტორალური ხმების მობილიზების და ზოგადად მუშაობის. და მეორეს მხრივ, თავად აი ამ რაც კლანური
ბევრნაირი, მაგრამ ხო აქ ვთქვათ აჭარისგან და ჯავახეთისგან განსხვავებით ეს ერთი პირის ხელში ორგანიზებული ძალაუფლება, თავმოყრილი ძალაუფლება არ არის, მაგრამ ეს არსებითად რაღაც ესეთი ჯგუფური თუ კლანური გადანაწილება, მოძრაობები და კრიზისები შექმნა, რომელიც ვთქვათ აი გაზაფხულიდან ამ რეგიონში ვნახეთ, ხო? საინტერესოა თქვენი რეფლექსია კამრან, ხო, ერთის მხრივ რა არის ეს სისტემური პრობლემები, რომელიც ამ რეგიონშია, მეორე მხრივ ამას პარტიები როგორ პასუხობენ და ალბათ ეგ კარგი იქნება მძალადობრივი პრაქტიკების მიზეზებს, რომ სახელი დავარქვათ და თქვათ ეს თემზე დაბრალების ხან კულტურით ახსნის აი ამ ტენდენციებს, რომელიც ბოლო კვირებში ჩანდა, ამასაც უპასუხოთ. კი ბატონო, მადლობა სამთა. მე ვფიქრობ, რომ ცოტა პრივილეგირებულ სიტუაციაში ამოჩნდი ხარ, რადგანაც ძალიან საინტერესო დისკუსიები მოვისმინე და შეიძლება ითქვას რაღაცა ტენდენციებიც, რაღაცა ხაზებიც არსებობს ამ რეგიონებთან დაკავშირებით ქვემო ქართლში. შესაბამისად, ალბათ გამიადვილდება მოკლედ აღწერო არსებული სიტუაცია, ისინი საარჩევნო პოლიტიკური გარემო ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების მიმართ ქვემო ქართლში, ხო? უპირველეს ყოვლისა, ალბათ აუცილებლად აღსანიშნავი და ხაზგასასმელია, რომ არსებობს რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობასა და ზუსტად როგორც თქვენ აღნიშნეთ, იმ კლანებს შორის გაუცხოება, იმ პოლიტიკურ ელიტებს შორის გაუცხოება, რომელიც თითქოს და ერთი შეხედვით უნდა წარმოადგენდეს ცენტრში გადაწყვეტილების მიმღებ ორგანოებში და გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს ამ ხალხის სახით, ხო? აი ამ გაუცხოების, ამ გარიყულობის პროცესში ხშირად ძალიან დიდი ნიჰილიზმი, ძალიან დიდი ესე ვთქვათ პროცესებში არ ჩართვის ადმი დამოკიდებულება არსებობს თვითონ მოსახლეობას შორის და მათ შორის ახალგაზრდებს შორისაც ზუსტად ესეთი დამოკიდებულებები ხშირად მძლავრობს, მიუხედავად იმისა, რომ აი ფართო გაგებით, რასაც პოლიტიკური ფართო გაგები თქვია, ხო, პოლიტიკის ფართო განმარტებით ხშირად ჩვენ ვცდილობთ ახალგაზრდები, ვცდილობთ, რომ რაღაცა პოზიტიური ცვლილებებისთვის კონკრეტული ნაბიჯები გადავდგათ, აქტივობები დაგეგმოთ და ამ შემდეგ, თუმცა ვიწრო გაგებით, როცა საქმეზე მიდგება ვიწრო გაგებით პოლიტიკურში, ძალიან გვირთულდება მათ შორის ურთიერთობა და თანამშრომლობა პოლიტიკოსებთან და პოლიტიკურ ამ ელიტებთან, იმ კლანებთან, რომლებიც ხშირად, რომელსაც ხშირად უზურპირებული აქვთ ძალაუფლება და ძალის, ესე ვთქვათ, ვექტორები და სიტყვები და სივრცეები რეგიონში, ხო? და ეს ზუსტად ეს გარიყულობა ქმნის, ესე ვთქვათ, მოსახლეობასა და პოლიტიკურ ელიტას შორის აცდენილ დღისწესრიგებს, ხო? მაშინ როცა ჩვენ რეგიონში ახალგაზრდები ვსაუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის ხმის დაბრუნების პროცესი ახალგაზრდების მხრიდან, მათ შორის ის პროცესი, რომ ჩვენ აქტიურად გვინდა ჩვენი პოზიციები დავაფიქსიროთ გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან და ასევე მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, როცა საუბრობს არსებულ სისტემურ პრობლემებზე, არსებულ სისტემურ გამოწვევებზე, სოციალურ სერვისებზე, ხელმიუწვდომლობაზე, ასევე ენის ბარიერით გამოწვეულ გარიყულობაზე, ხო, სხვადასხვა კვლევების მიხედვით და მათ შორის სოროს ფონდის მიერ დაფინანსებული 2018-2019 წლის კვლევის მიხედვით, მოსახლეობა ეთნიკურ უმცირესობებს შორის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი მოქალაქეების რაღაც 70%-ზე მეტი არასდროს არ მიმართავს ხოლმე თვითმართველობებს საკუთარი თუ პირადი თუ კოლექტიური პრობლემების მოსაგვარებლად, ხო? აი ამ რადგანაც მათ შორის ერთ-ერთი ფაქტორი არის ზუსტად ის ენის ბარიერი და ის გარიყულობისგან და პოლიტიკურ გაერთიანებებთან და მათ შორის ადგილობრივ კლანებთან და პოლიტიკურ, ესე ვთქვათ, ელიტებთან, ხო? აი ამ გაუცხოვრებით და ამ არსებულ სიტუაციაში ძალიან ხშირად გვესმის პოლიტიკოსების საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ რა გააკეთეს მათ, თუ რა განახორციელეს მათ ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის კუთხით და ძალიან სიმპტომურია, შეიძლება ითქვას, მხოლოდ ორი ცვლილების თეორიის
არსებობა ზოგადად პოლიტიკურ ელიტაში, არზომიანტური ეთნიკური ჯგუფების მიმართ, რომელიც ერთი თითქმის ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს, რომ ენა უნდა ვასწავლოთ, ამით ამთავრებენ ძირითადად საუბარს არზომიანტური ეთნიკური ჯგუფებზე საუბრის დროს და მეორე ესე ვთქვა ზედაპირული თანასწორობის მიღწევა. ხო, აი ამ არსებულ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ამ არსებულ განსხვავებულ თხის წესრიგებში და გარკულ რეალობებში ხდება ესე ვთქვათ, მოქალაქეების ხშირად ნიჰილიზმის გაზრდა და პლუს ამას არსებული პოლიტიკური ელიტებს შორის, არსებულ კლანებს შორის დაპირისპირების გაღრმავება. ხო, როცა ხალხი არის მთლიანად განდევნილი პოლიტიკური დღის წესრიგიდან, როცა ხალხის ხმა არსებითად მნიშვნელოვანი არ არის, თუ რა ჭირდება ახალგაზრდებს, თვითონ თემის წევრებს, რა რისი გაგონება უნდა და რაზე საუბრობენ, ამაზე როცა საუბარი არ მიმდინარეობს, მაშინ უკვე რამოდენიმე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რამოდენიმე პოლიტიკურ კლანს შორის კუნთების გაზომვა თუ შედარებით ხდება გაცვლილების მიღება. და ზუსტად აი ამისი ძალიან კარგი მაგალითი და ილუსტრაცია იყო მათ შორის მანუელში მომხდარი დაპირისპირება, რომელიც თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ, რომ ძალიან საინტერესო აქ კი რაღაცა ქართულ თხის წესრიგში მედიაში ყოველთვის ესე ჟღერდება ხოლმე, რომ აი მანუელში იყო დაძაბულობა, რაც ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ ეს არის კულტურული რეალობა, კულტურული ყოფა მანუელში მცხოვრები ეთნიკური აზერბაიჯანელების, მათ სხვანაირად თითქოს და არ შეუძლიათ, მათ არ აქვს შესაბამისი განათლება, მათი კულტურული დონე, ეს პოლიტიკური კულტურის, თითქოს საქართველოში არსებული პოლიტიკური კულტურის დონეზე არ არის, თუმცა რეალურად თუ შევხედავთ ასეთი დაპირისპირებები, ასეთი ძალადობის ფაქტები, ასეთი შეტევები ერთმანეთზე ოპოზიციის და ხელისუფლების მხრიდან ხშირად სხვა რეგიონებში ხდება, თუმცა ეს რომანტიზებული ხედვა მარნეულის და ბონისის მიმართ მომდინარეობს ზუსტად იმ ნარატივიდან, იმ დამოკიდებულებიდან, რომ რაც წელან აღნიშნე, რომ ეს სხვანაირად არ შეუძლიათ ეთნიკურ აზერბაიჯანელებს საქართველოში. ხო, თუმცა აი ცოტა სიღრმისეულად თუ დავაკვირდები ამ საკითხს, მაგალითად მარნეულში რაც მოხდა, დავინახოთ, რომ კონფლიქტის მხარე თავიდან არც კი ყოფილა ეთნიკური მცირესობების წარმომადგენელი, ხო? ორი ჯგუფი, რომელიც ერთ მხარეს იყო ქართული ოცნების ეთნიკურად ქართველი აქტივისტები, მეორე მხარეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ეთნიკურად ქართველი აქტივისტები, ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. რეალურად ეს ესე არ გადმოითარგმნა ქართულ დღის წესრიგში, ქართულ მედიაში და ჩვენ მივიღეთ ზუსტად ესეთი განცხადებები და ამოკიდებულებები იმის გახსენება, რომ ყოველთვის ძალადობასთან არის ასოცირებული მარნეულის კონტექსტი და მარნეულში წინასაარჩევნო გარემო. რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ მეუთითებს იმაზე, რომ მოსახლეობის ამ ყოფის გათვალისწინებით, როცა ისინი საერთოდ არ არიან და გადამწყვეტი ხმა არ აქვთ რეალურად საარჩევნო პროცესებში, ამ რეალობაში, როგორც უკვე ვთქვი, ესე თქვა, კუნთების გაზომვაზე და შედარებაზე და ძალადობა, რომელი მხარე უფრო ძლიერი და უშიშარი იქნება, ამაზე არის დამოკიდებული. ხო, და რაც შედეგად იწვევს ძალიან სამწუხაროდ მეორე რაღაცასაც, ხო, რაც შედეგად იწვევს იმას, რომ არსებულ სიტუაციას ინარჩუნებენ პოლიტიკური კლანები და პოლიტიკური ელიტები იმის გათვალისწინებით, რომ მოსახლეობა ხშირად უკვე ზუსტად იმაზე საუბრობს, რომ პოლიტიკა არის ძალადობრივი სივრცე, პოლიტიკარი ის ადგილი, სადაც ჩემი ადგილი არ არის, რადგანაც თუ მე აღმოჩნდი ამ რეალობაში, თუ მე დავიწყე აქტიურად ხმის ამოღება, ზუსტად ის მელის, რაც დაემართა რამოდენიმე დღის წინ მარნეულში რამოდენიმე ადამიანს, ან ბოლნისში რამოდენიმე ადამიანს, და შესაბამისად ის გარიყულება, ის გათიშულობა მოქალაქეებისა, ხალხისა, ხო, ჩვეულებრივი ადამიანებს, რომლებიც რეალურად ისაუბრებდნენ მათ ყოველდღიურ ყოფით პრობლემებზე, ხო, წყლის პრობლემაზე, უგზობის პრობლემაზე და სხვადასხვა გამოწვევებზე მათ ყოფით რეალობაში, ენის პრობლემაზე, ხო, ენის ბარიერზე, როცა ისინი ადგილობრივ მმართველობაში მიდიან და განცხადებას ვერ აბარებენ მხოლოდ იმის გამო, რომ არ იციან სახელმწიფო ენა, ამ რეალობაში ზუსტად ეს პროცესი იდევნება პოლიტიკური დღის წესრიგიდან და შედეგად ვიღებთ
იმ ძალაუფლების მქონე ადამიანების თუ კლანების შენარჩუნებულ პოზიციებს და რეალური ხალხის ხმის განდევნას პროცესებიდან. რეალური ხალხის ხმა კი, აი მაგალითად ჩვენ სალამში ქონდა ერთ ძალიან საინტერესო კვლევა, რომელსაც ძალიან მოკლედ შევეცდები გითხრათ, არის ის, რომ აი მაგალითად ჩვენი კვლევის მიხედვით ხშირად ადამიანები ამბობენ, რომ სიმდიდრე ავტომატურად უდრის თანამდებობას მარნეულში, ხო? აი ესარი ძალიან ზუსტი დიაგნოზი ჩვენი ერთ-ერთი ფოკუს გრუპის წევრის მხრიდან, რომელიც ამბობს, რომ როცა მარნეული ხარ და არ ხარ მდიდარი, არ უნდა ისაუბრო და არ უნდა ქონდეს ამბიცია პოლიტიკურ პროცესებში ჩართვის იმის გამო, რომ მარნეულში სიმდიდრე უდრის თანამდებობას და თანამდებობა უდრის სიმდიდრეს, ხო? მეორე საკითხი, ხო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, მოქალაქეები ამბობენ, რომ რეალურად ადგილობრივ პოლიტიკურ ელიტას, ადგილობრივ თანამდებობის პირებსა და მოქალაქეებს შორის არსებობს რეალური ხიჩატეხილობა და რეალურად მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის სერვისები და მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები არ წარმოადგენენ ამ თემის წევრებს და შესაბამისად, როცა მაგალითად მოქალაქე მიდის საკუთარი პრობლემის ან საკუთარი თემის პრობლემის გადასაჭრელად, ხშირად ჩვენი კვლევის წევრები ამბობდნენ, რომ დაინტერესებულია ის თანამდებობის პირი, რომ არ მოუგვაროს ამ ადამიანის პრობლემა, მხოლოდ იმის გამო, რომ ის თუ მოუგვარებს ამ ერთი ადამიანის პრობლემას, მიმართვიანობა გაიზრდება, ხო? სერვისებზე ხელმისაწვდომობაზე ვისაუბრე, აღარ ვიტყვი არაფერს. მესამე საკითხი, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, და ერთ-ერთი ყველაზე მწვავე საკითხია, ხო, ჩვენს სფეროში მით უმეტეს და ზოგადად ქართულ რეალობაში, რომ მარნეულში მცხოვრები ეთნიკური აზერბაიჯანელი ქალბატონები ამბობენ, რომ ისინი მათ უნდათ, რომ ისინი ამბობენ, რომ ისინი ქალადრო და კაცადრო დაბადებული იყვნენ, უფრო მეც მიაღწევდნენ, ხო, ეს პატრიარქალური რეალობა, თუმცა ეს არამხოლოდ მომდინარეობს ამის ხაზგასმით აღნიშნული და არამხოლოდ მომდინარეობს თემის შიგნით არსებული პატრიარქატული და მასკულინური დამოკიდებულებებით, არამედ რეალურად მათ შორის ეთნიკური დომინანტი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლების და ძალაუფლების სათავეში მყოფი ადამიანების პოზიციებიდანაც, ხო? ხშირად ქალები ამბობენ, რომ ისინი რადგანაც არიან ეთნიკურად აზერბაიჯანელები და ისინი რადგანაც არიან ქალები და ისინი რადგანაც არიან ღარიბები, ხო, ეს სამი ვექტორი ძალიან ძიმედ დაყვება ჩვენ ყოფას. ამ სამი იდენტობის გამო ისინი იჩაგრებიან იმის გამო, რომ არიან ქალები, იმის გამო, რომ არიან ეთნიკური აზერბაიჯანელები და იმის გამო არიან ღარიბები და ამის ინტერსექცია ძალიან ძალიან ძიმე გარიყულობას და ჩაგვრას იწვევს. ამ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ენის არცოდნის გამო ძალიან ბევრი ადამიანი აღნიშნავს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ვიცი ცოტა გამიგზელდა, მაგრამ ამასაც ვიტყვი და ამით დავასრულებ. ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ მათთვის არსებითად მნიშვნელოვანია ქართული ენის ცოდნა და ყველა ამბობს, თითქმის ყველა ჩვენი კვლევის მონაწილე თითქმის ყველა ამბობდა იმას, რომ ქართული ენის ცოდნა მათთვის არსებითად მნიშვნელოვანია, მათ პირადად შეიძლება ვერ ისწავლეს, თუმცა ისინი აქტიურად ცდილობენ საკუთარ შვილებს, საკუთარ შემდეგთაობას, ხო, ასწავლონ არსებულ რეალობაში ქართული, თუმცა ის რეალობა, რომ ისინი ყოფი ცხოვრებაში მხოლოდ ენის არცოდნის გამო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხო, მათ არ აქვთ ხშირად შესაძლებლობა საკუთარი სოციალური ეკონომიკური პირობების გათვალისწინებით და სადაც ცხოვრობენ იმ პირობების გათვალისწინებით ახალი ენის შესწავლის ფუფუნება, ხო, 60 წლის ასაკში ადამიანს ძალიან რთულია, რომ ასწავლო ისეთი ენა, როგორც ისეთი რთული ენა, როგორც არის ქართული, ხო? აი ამ რეალობაში ეს ადამიანი ამბობს, აი დამამცირებელი მომხრობა, ღირსების შემლახავი მომხრობა მხოლოდ იმის გამო, რომ მე არ ვიცი ქართული, არის არსებითად არასწორი და ხშირად ზუსტად ამის გამეორებაა წინა საარჩევნო პერიოდში, ხშირად ესეთი დამოკიდებულებები არსებობს ადამიანების მიმართ და ძალიან გულდასაწყვეტია ამ რეალობაში
მესმის რომ რაღაც არსებითად ძალიან პოზიტიურად შეიძლება იყოს ადამიანები იყვნენ ადამიანები განწყობილნი და ძალიან ოპტიმისტურად იყვნენ განწყობილნი საარჩევნო დღის მიმართ თუმცა ჩემი ესე ვთქვათ ესე ცოტა თავმდაბალი შეფასებით ალბათ იქნებოდა პესიმისტური რადგანაც არც ერთი პოლიტიკური პარტია სისტემურ პრობლემებზე არ საუბრობს იმ პრობლემებზე არ საუბრობს ან ვერ საუბრობს რა პრობლემებზე ზუსტად ეხა მე ვცდილობდი ხაზი გამესვა და მეთქვა თუ რა გამოწვევები არსებობს და დიდი ალბათობით ამ არჩევნების შედეგად არსებით ცვლილებებს, არსებით ტრანსფორმაციებს, რაც ესე ძალიან არის საჭირო ქვემო ქართლის რეგიონში, ალბათ ვერ დავინახავთ. ბოდიში ცოტა გამიგზავნა. დიდი მადლობა ქამრან, ესეთი ძალიან ფართო სურათში იყო შეფასება და პრინციპში სამწუხაროდ მე თქვენ სკეპტიციზმს ვიზიარებ. იმის შესახებ თუ პარტიები თუ რა მოლოდინები შეიძლება ქონდეს მომავალ საარჩევნო ხო რათა მომავალ წლიან ციკლში განსაკუთრებულად უმცირესობების მიმართ პოლიტიკის კუთხით თუმცა შეიძლება ვთქვათ რომ უფრო გლობალურადაც და უფრო ფართედაც ხო ჩვენ ბევრჯერ ვთქვით რომ პარტიები არ არიან ქვემოდან ორგანიზებული აქ იგულისხმება ისინი ის რომ ვთქვათ არ მხოლოდ პროცედურა პარტიების დაფუძნების არამედ სწორედ საჯარო ინტერესის პრობლემა, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ერთის მხრივ ყავს საკმაოდ პრობლემური პოლიტიკური ბიოგრაფიის მქონე ლიდერები და მათ გარშემო და მათ ძალაუფლებაზე, ხო, თქვათ იქ რა ოლიგარქიული ლოგიკით, სხვაგან გარკვეული ქარიზმატიკის და თქვათ სხვა ლოგიკებით ორიენტირებული პარტიები და ასევე პარტიები, სადაც ძალიან მკვეთრა დომინირებს ფინანსური თუ ეკონომიკური კლასების და ელიტების ინტერესები. ამიტომ, თქვათ, სწორედ აი ამ კერძო ინტერესისგან დაცლილი პოლიტიკური მოძრაობა, ხო, რომელიც სწორედ ქვემოდან მოქალაქეების მიერ არის მხარდაჭერილი ორგანიზებული, სამწუხაროდ არ გვაქვს და რეალურად აი ამგვარი პარტიების კონის გამოცდილებაც არ გვაქვს. ამიტომ ბუნებრივია, რომ ასეთი პარტიები, რომლებიც როგორც წესი არიან შეზრდილი სწორედ კონკრეტული ეკონომიკური კლასების ინტერესებით ეს ისინი ვერასდროს ვერ გაატარებენ ისეთ პოლიტიკას, რომელიც რეალური ადამიანების, სოციალური ჯგუფების გამოწვევებს უპასუხებს და შეცვლის მათ რეალობას. ჩვენ მე ბოლოსკენ მექნებოდა თქვენთან ყველასთან საერთო შეკითხვა, რაც ნაირად როგორ ხედავთ მომავალს, რა გეგმები გაქვთ თქვენ როგორც აქტივისტებს, მათ შორის, რომ თქვათ ეს მომავალი შეიცვალოს, მაგრამ რაღაცა ტიპის აი რა მომავალი შეჭრეტა, თუმცა მანამდე რამდენიმე კითხვა დაისვა და შევცდები რომ გადავანაწილო. ერთი არის აჭარის ტელევიზიაზე, აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელზე სავარაუდოდ კითხვა, ხო რომ ვთქვათ აქ არის საუბარი ახალ დირექტორზე და ჩვენ ასე ვთქვათ მთელი ეს პერიოდი ამაზე აქტიურად ვლაპარაკობდით. EMC რამდენიმე მათგანის ინტერესებს იცავს სამართლოში, არაერთი განცხადება გვაქვს გაკეთებული ახალი მენეჯმენტის მხრიდან ჟურნალისტების დევნის და ასე შემდეგ. რაც მთლიანობაში აჩენს ეჭვებს რომ მართველი გუნდის გავლენები საზოგადოებრივ მოწყობილზე, აჭარის საზოგადოებრივ მოწყობილზე შეიძლება გაზრდილიყო და მის ხო გაშუქებაზეც გავლენა მოეხდინა და კითხვა დაახლოებით ამ ეჭვით, ხო, როგორ აშუქებდა არჩევნებს და ბალანსი ცავდა თუ არა აჭარის მოწყობილი, არ ვიცი ზოგადად გაქვთ თუ არა რაიმე დაკვირვება ამ მიმართულებით. სამწუხაროდ მეც წინა საარჩევნო პერიოდის თქვათ მონიტორინგის დოკუმენტი არ მინახავს და ესეთი ზოგადი წარმოდგენი არ მინდა რომ ვილაპარაკო, ამიტომ თქვენ თუ გაქვთ რაიმე გამოცდილება, გითხარით. თამთა თუ შეიძლება გესმით ჩემს მას? იგი გესმის. ზოგადად, ესე იგი, აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მდგომარეობა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკმაოდ პრობლემურია ბოლო პერიოდების მოვლენებთან მიმართებიდან, იქიდან გამომდინარე უფრო სწორად, რაც აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებლებში ხდება. ერთ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი მინდა აღვნიშნო, უბრალოდ ეხლა მეც ესე კონკრეტულად მონიტორინგი არ მინახავს და რაღაც კონკრეტული ფაქტების თქმა გამიჭირდება, არ მინდა ისე ვისაუბრო,
მაგრამ იყო ასეთი ფაქტი გაჩუქებასთან დაკავშირებით, როდესაც კონკრეტულ საკითხს უკავშირდებოდა, ეს იყო ხულოში, როდესაც აჭარის უმაღლესი ავტონომიური რესპუბლიკის ხელმძღვანელობა იყო ასული და კონკრეტულმა პარტიის აქტივისტებმა არ მისცა შესაძლებლობა შესულიყო რომელიღაცა კონკრეტულ სოფელში. ამ მომენტში ეს გაშუქდა აჭარის საზოგადოებრივი აუწყებლის მხრიდან, თუმცა რამდენიმე წუთის შემდეგ როგორ ჩანს მართველი პარტიის ინტერესებში ეს არ შედიოდა და მთლიანად საინფორმაციო ბადიდან იქნა ამოღებული. მგონია რომ ეს არის საკმაოდ ერთი მნიშვნელოვანი შემთხვევა იმის წარმოსადგენად, თუ რა მიმართულებით აქვს სამწუხაროდ საზოგადოებრივ მაუწყებელს არჩეული თავისი საინფორმაციო პოლიტიკა. თუმცა წინა საარჩევნო კამპანიის გაშუქებასთან დაკავშირებით კონკრეტული შეფასებების გაკეთება გამიჭირდება, თუმცა ძალიან საინტერესო იქნება ასევე თუ ვინმეს ექნება კონკრეტული ინფორმაცია. გათახობინა, მგონი კარგი დროა სწორედ მისი ამ პოლიტიკური ნეიტრალიტეტის ხო რაღაცა შესამოწმებლად, იმიტომ რომ ეს ყველაზე კრიტიკული დროა ამ კუთხით. მეორე კითხვა ტიგრან თქვენთანვე ექნება მაშინ, ეს არის ჯავახეთში ჯავახეთთან მიმართებით, ამბობს რომ მედია უფრო მეტ, ანუ ვენდიცგან უფრო მეც ხედავთ და იწერება მედიაში მარნეული შესახებ, ანკისის შესახებ, ალბათ შეადარა ხო დღეს წარმოადგენილ რეგიონებს და ვერ ხვდებიო რა არის ჯავახეთის შესახებ თქვა ეს მედია ინტერესის სიმწირის მიზეზი. კითხვა ხო არ არის ეს არმენოფობიის შედეგი, მაგრამ ალბათ სხვა ახსნაც აქვს. არა, უბრალოდ ჯავახეთში ანუ ფუნქციონირებს რამდენიმე ონლაინ ან ფეიჯური მედია საშუალებები. ერთ-ერთი არის მაგალითად ნინოცმინდაში არის სათემო რადიო, რადიო ნორი, რომელიც არა ქართულად, მაგრამ ის სომხურ და რუსულად აორცელებს ინფორმაციას, მაგრამ ძალიან აქტიურად არის წელს და ამ გამართავს ისეთ შეხვედრები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს შორის, აცნობს ხალხს ამ პოლიტიკური პარტიების პროგრამებს და ასე შემდეგ. ახალქალაქში კიდე უფრო საინტერესო ის არის ფეიჯური მედია, ჯავახეთის საინფორმაციო ცენტრი, რომელიც სამენოვნად ავრცელებს ინფორმაცია ქართული, რუსული და სომხური. მაინც აქტიურად ავრცელებენ ეს ყველაფერი, რაც ხდება პოლიტიკის შესახებ, წინა საარჩევნო პერიოდის შესახებ, აქტიურად არიან ჩართული. და მესამე მედია, რომელიც მდგანაც სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ფუნქციონირებს, ასე ვთქვათ, რეგიონული ტელევიდენია, ტელემედია, ტოკ-ტივი, რომელიც ავრცელებს როგორც ქართული, ასევე რუსულად ძალიან ობიექტური ინფორმაციას ავრცელებს და თუმცა ტიგრან ალბათ უფრო კითხვა იყო ცენტრალურ მედიების მიმართ, ესე მომეჩვენა სულ სკვეთებიდან, რატოა დაბალი მათ ინტერესი და თქვათ ამის ახსნარით შეიძლება? კი, ანუ ეგ ამის ახსნა ძალიან მარტივია. ჩვენ რეალურად ცხოვრობ, ანუ ჯავახეთის რეგიონი ცხოვრობს ინფორმაციული ვაკუუმში. ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ანუ მოსახლეობა არ ფლობს სახელმწიფო ენა და თუ არ ფლობს სახელმწიფო ენა, ვერანაირად ანუ ვერ უღურებს ქართულ არხებს, ამიტომ უფრო ხშირად უღრობენ რუსული და სომხური არხები ვიდრე ქართული არხები. ანუ ერთ-ერთი ანუ ყველაზე ის მიზეზი ეგ არის, რომ ენის დაბალი დონე. ხო, თუმცა კითხვა იყო თავად მედიების მიმართ ინტერესი და მე ვფიქრობ, რომ თქვა ერთ-ერთი არგუმენტი ზოგადად უნდა ითქვას, რომ პერიფერიების მიმართ პოლიტიკური ინტერესი ისედაც დაბალია ყველა რეგიონში და ჯავახეთთან კავშირში მათ შორის ის უნდა ითქვას, რომ თქვა იგივე თქვა როგორც კი ქვემო ქართლის რეგიონში სპეციალური კორესპონდენტების ეს ფენომენი გაჩნდა, ხო, რომლებიც უშუალოდ ამ რეგიონის თემატიკაზე არიან ორიენტირებულები, ამან ხილვადობა რეგიონების შესახებ გაზარდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ალბათ თქვა ესეთივე მიდგომა რო იყოს სამცხე-ჯავახეთთან გამოყენებული, კიდე უფრო მნიშვნელოვანი იქნება და უფრო მეტი სპეციფიკური ინტერესი მედიების მხრიდან. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ მაინც უმცირესობების რეგიონები და უმცირესობების საკითხები ალბათ ყველაზე აშკარად ეს მაგალითად პანკისა შეგვიძლია ვთქვათ, და ბოლო პერიოდში უკვე მარნეულზეც უფრო მეტად ნეგატიური გაშუქება აქვს და ეს კრიზისების დროს შუქდება ეს რეგიონები და სხვა ხილვადობა
ან საჭიროებებზე ორიენტირებული ხელოვნება სამწუხაროდ არ გვაქვს. და რაც ბოლო კითხვა იყო, კამრან ვიფიქრე რომ თქვენთან დამესვა, ეს არის ზოგადად რატო არ აინტერესებს ტელევიზიებს რეგიონები და განსაკუთრებულად უმცირესობის რეგიონები, რაც კიდე უფრო ფართედ და თქვა არა რეგიონალური პერსპექტივით არის კითხვა დასმული. Ალბათ რთული იქნება ესე პირდაპირ ამ კითხვაზე ესეთი ღრმა პასუხის გაცემა, მაგრამ ხშირად არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების საკითხები თემები ჩვენი უმრავლესობის წარმომადგენლებისთვის იმ მაყურებლებისთვის ხო თითქოს და ეს გათვლები რაც აქვთ ჩვენ მედიებს რომელიც ძირითადად ცენტრში მყოფი ან სხვადასხვა რეგიონებში მყოფი ეთნიკურ ქართველებზე ამმართული ამ ადამიანებისთვის ხშირად არადომინანტური ეთნიკური ჯგუფების საკითხები მნიშვნელოვანი არსებითი გადამწყვეტი საკითხი არ არის, ხო? ის რომ ჩვენ ერთმანეთს კარგად არ ვიცნობთ, ამით დისკომფორტს არ განვიცდით როგორც თბილისში მცხოვრები ეთნიკური ქართველები უმრავლესობაზე, ხო საუბარი? ასევე ზუგდიდი, ქუთაისი, ძირითადად ჩვენ ისეთი სისტემა გვაქვს შექმნილი, ისეთი მათ შორის სახელმწიფო სისტემები და მათ შორის განათლების სისტემები, რომელიც ძირითადად ამ გარიყულობას, ამ გათიშულობას ხშირად ხელს უწყობს და ცოდნები, ინფორმაციები ერთმანეთს შესახებ და ერთმანეთის კულტურის შესახებ, ერთმანეთის ყოფის შესახებ არსებითად არ არის. ამ რეალობაში ხო თითქოს და ესეთი ძალიან კაპიტალისტური მიდგომა გვითხოვ ხო ამ მედიებს, რომელიც ხშირად ამბობენ რომ ეთნიკური უმცირესობები თავად არ უყურებენ ჩვენ არხებს, იმიტომ რომ მათ არ აქვს სახელმწიფო ენის ცოდნა, ეს არხები არ ზრუნავენ იმაზე რომ ამ ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს ეს არხები და ამის პარალელურად თუ ის მაყურებელი ვინც ჩვენ ყავს არ არის დაინტერესებული ეთნიკური უმცირესობების საკითხებით, რატო უნდა გავაშიქოთ ეს საკითხები ამ მედიის ჩვენ მათი მედიის გამოყენებით, ხო? ეს არსებითად რაღაცა მომხმარებელზე თითქოს და მომხმარებლის ინტერესებზე ორიენტირებული მიდგომაა, მაგრამ რეალობაში ხო ჩვენ თუ ერთიანობას შევაფასებთ, ეს კლიენტ საქართველოს გადმოსახედიდან აუცილებელი და ინტერესიდან აუცილებელი და მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ერთმანეთი უკეთესად გავიცნოთ, მაგრამ ეხა სახელმწიფოებრივად როცა ვსაუბრობთ, რომ თავად პოლიტიკოსები არ მსჯელობენ ესეთ დიდ საკითხებზე და არსებითად არ უყურებენ ამ საკითხებს სახელმწიფო ინტერესების და სახელმწიფოს ბენეფიტების პერსპექტივიდან, ეხა კერძო არხევს ალბათ ნაკლებად მოეთხოვებათ ამის გაკეთება. ამ გადმოსახედიდან ხო ძალიან არსებ ვითარ კრიტიკული როლი ალბათ ექნებოდა საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომელსაც სახელმწიფოს ბიუჯეტიდან აქვს დაფინანსება და რომელიც თავად უნდა იყოს ამ საქმის შესრულებაში მედიებისთვის, მაგალითის მიმცემი, ხო, კერძო მედიებისთვის. რასაც სამწუხაროდ, მათ შორის ახლა EMC-ის კვლევაც იყო ამასთან დაკავშირებით, პანდემიის დროსაც კი ვერ ასრულებდა საზოგადოებრივ მაუწყებელი და ძალიან სამწუხაროა, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელი ერთი ონლაინ პლატფორმის იმედზეა დარჩენილი, ეგრეთ წოდებული მრავალფეროვანი საქართველო, რომელიც ხშირად არის ძალიან, ასე ვთქვათ, უცნობი, თვითონ მათ შორის ეთნიკური უმცირესობისთვის და ეთნიკური უმრავლესობისთვისაც და თვითონ აკეთებს პროექტულ საქმიანობას, თითქოს და აკეთებს ამ საქმეს თავიდან მოცი ან ამ საქმის გაკეთებისთვის აკეთებს და არა არსებითი ცვლილებების მოტანისთვის და შესაბამისად ამ რეალობაში ახლა კერძო კომპანიებს, კერძო ტელევიზიებს ბევრი მოთხოვნების და მაღალი სტანდარტების მოთხოვნების დაყენება ალბათ რთული იქნება. თუმცა თქვენ რაც აღნიშნეთ იმასთან დაკავშირებით, რომ კომოკარში არსებითად ტრანსფორმაციული პროცესები ვნახეთ, ხო? რაღაც მომენტში უფრო აქტიურად დადგა დღის წესრიგში ქვემო ქართლი ცენტრალურ მედიების დღის წესრიგში, ეს რა თქმა უნდა იმის დამსახურებაა, რომ ადგილობრივი კორესპონდენტები გაჩნდნენ, ადგილობრივი ჟურნალისტები გაჩნდნენ მედიებში, რომლებიც ხშირად
ინფორმაციას აწვდია და ამდენად არსებითად, ამდენად შინაარსიანად, ამდენად მნიშვნელოვნად და ამდენად ტრანსფორმაციულად, ეს ალბათ სხვა შეფასების საკითხია, მაგრამ ეს ინფორმაციის მიწოდება დაიწყო და ალბათ ამ წარმატებული кейსის და ამ ნავი პოზიტიური кейსის შემხედვარა სამცხე-ჯავახეთშიც იგივე პრაქტიკა განხორციელდა. მადლობა კამრან, ნამდვილად გეთანხმებით. ხო, ერთის მხრივ, რათა კერძო ინტერესზე ჭარბი ორიენტირება მედიების მხრიდან და მათი ამ საჯარო როლის ნაკლები გაზიარება, მეორე მხრივ მკვეთრად პარტიული დღის წესრიგი და თქვათ ჩვენ პოლიტიკური პოლარიზების კვალდაკვალ მედია პოლარიზებასაც ხედავთ და პარტიულ ინტერესებს ორიენტირებულ მედიებს, ძირითადად ეს ტელევიზიებს ეხება და ბუნებრივია ჩვენ არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი მედია გამოცემა თუ პლატფორმა გვაქვს. და რა თქმა უნდა, მათი როლი ამ პროცესში ძალიან დიდია, ხო, მაგრამ ალბათ სწორედ აი ეს ვიწრო პარტიული ინტერესების დომინირება ტელევიზიებში და ასევე კერძო ინტერესის დომინირება იწვევს საზოგადოებრივ საკითხების მიმართ მედიის ყურადღების დასუსტებას და მათ შორის, როცა კრიზისები ხდება და ამ დროს აშუქებს მედია, რათა ამ კრიზისების უფრო სისტემური და ძირეული მიზეზების ახსნა და ჩვენებაც არ ხდება. მეგობრებო, ჩვენ და დასასრულისკენ წავიდეთ. ал ჩვენ ხვალგველის არჩევნები და ალბათ პირველი რაც ყველამდე ვისურვებთ, ეს არის მშვიდობა და სტაბილურობა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არსებობს ამ პროცესების ინსტრუმენტალიზების რისკები და რაღაცა ხო რაც დესტაბილიზაციური რაც გამოცდილებების შექმნის ცუდი მოლოდინი, იმედია რომ პარტიებს გონიერება ეყოფათ ყველა მხარეს და ამგვარ მეთოდებს არ მიმართავენ, თუმცა ამავდროულად ბუნებრივია რომ თუ მართველი პოლიტიკური გუნდი არ უზრუნველყოფს ნამდვილად დემოკრატიულ და თავისუფალი არჩევნების ჩატარებას, ეს საზოგადოებრივ უკმაყოფილებას გამოიწვევს, მით უფრო რომ უნდობლობა და უკმაყოფილება მართველი პოლიტიკური გუნდის მიმართ არის მზარდი. ამიტომ წინასაარჩევნო პროცედურების სათანადო წარმართვა სწორედ სტაბილურობის წინაპირობაა და ეს პირველ რიგში სწორედ სახელმწიფო ხელისუფლების პასუხისმგებლობა. ჩვენ თქვით პრინციპში ყველამ, რომ დიდი მოლოდინები არსებული პარტიების და მომავალში მათ მიერ შექმნილი პოლიტიკების მიმართ არ გვაქვს და სკეპტიციზმი ყოველას გამოსვლაში ჩანდა, თუმცა მაინც ჩემი კითხვა არის ამ პირობებში, ხო ჩვენ ძალიან ბევრი საკითხზე ვილაპარაკეთ, საერთო სტრუქტურებზე, რომელიც ჩვენს პოლიტიკურ და ეკონომიკურ გარემოს ახასიათებს, ის რაც რეგიონების სპეციფიკაა, მაგრამ სათხედავთ რაღაცა ტიპის გამოსავალს, ხო, მათ შორის იმ კუთხით, რომ ეთნიკური უმცირესობების, რელიგიური უმცირესობების პოლიტიკური მონაწილეობა, დღის წესრიგზე გავლენები გაიზარდოს, იმისთვის რომ უფრო სოლიდარული საზოგადოება ავაშენოთ და ასე შემდეგ. ხო, ეს სათხედავთ გამოსავალს, ძალიან გთხოვთ, რომ დაახლოებით 2 წუთიანი მოკლე მოსაზრებები გვითხრათ. ზაზა, თქვენიც დაიწყოთ და მაინც ვფიქრობ, რომ აქ არ არის მხოლოდ კონკრეტულად ერთი რგოლი, რომელსაც აბსოლუტური პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს, მაინც მგონია, რომ მრავალ კომპონენტიანია და ეს მრავალ კომპლექსურობა იმ მომავლის შექმნას უზრუნველყოფს, რომელიც უფრო მეტად იქნება უკეთესი საზოგადოების ჩამოყალიბებისა და სოლიდარობის კულტურის განვითარების საფუძველი. მე მაინც ვფიქრობ, რომ ას თავისი წილი პასუხისმგებლობა ეკისრება სახელმწიფო სტრუქტურებს იმისათვის, რომ არსებობდეს გარკვეული ტიპის პოლიტიკური ნებები, როდესაც საზოგადოებაში არსებობს გარკვეული მზაობა, რათა მოხდეს გარკვეული ტიპის პროგრესი იმ აქტივიზმის საფუძველზე, რომელიც საბოლოოდ ამ კონკრეტული თემის საჭიროებების უზრუნველყოფას მოახდენს და გაზრდის პოლიტიკურ ჩართულობის ნაწილს უფრო მეტი ხმას გავიგონებთ. ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უფრო მეტად იქნას საზოგადოებაშიც ეს თვითორგანიზებულობის, უფრო მეტად იქნას ამ ერთსულოვნების კულტურის განვითარება, ჩამოყალიბება და სტრატეგიულად ერთობლივი სვლა იმისათვის, რომ მოხდეს თანასწორობაზე დაფუძნებული, სამოქალაქო თანასწორობაზე დაფუძნებული პოლიტიკის შექმნა, რაც საბოლოოდ მე ვფიქრობ, რომ
თითოეული იმ ჯგუფის თუ ინდივიდუალური მოქალაქის სურვილი უნდა იყოს, რაც რომელიც თავისუფალ ქვეყანაში და დემოკრატიულ თანასწორობაზე დაფუძნებულ ქვეყანაში იქნება შესაძლებელი და ჩამოყალიბებული. ეს არის რაც შეიძლება ორ წუთში ჩავთიო, თუმცა მე ვფიქრობ მაინც რომ სამოქალაქო სექტორს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, საგანმანათლებლო სივრცეებს, აქტივისტებს, აკადემიის სფეროში მოღვაწე ადამიანებს ყველას ერთობლივად აქვს სერიოზული პასუხისმგებლობა იმისათვის, რომ ამ პროცესების თანამონაწილე იყოს და ერთად შეიქმნას ის საფუძველი, რაც თუნდაც გარკვეული სხვადასხვა ტიპის ჯგუფების სამართლიან ჩართულობას უზრუნველყოფს. ეს იქნება რელიგიური, ეთნიკური უმცირესობა თუ სხვა ტიპის უმცირესობები, რომლების ხმაც უნდა ისმოდეს სახელმწიფოს ცხოვრებაში, პოლიტიკის ჩამოყალიბებისა და პროცესის წარმოების თვალსაზრისით, და მასთანავე ეს უნდა იყოს ერთობლივად მრავალ კომპონენტიანი, რომელმაც უნდა შექმნას ის საფუძველი, რათა მოხდეს ამ დემოკრატიულ ღირებულებებზე დაფუძნებული სოლიდარობაზე დამყარებული საზოგადოების ჩამოყალიბება. მადლობა სადა ვიზიარებ. ტიგრან, თქვენც და კამრანი ბოლო შენიშვნებით და ხო, ანუ მე რაც ჩემ პირველ გამოსვლაში აღნიშნე, ეს არის ერთადერთი, ანუ გამოსავალი არის ერთადერთი კვალიფიციური, აქტიური და ამბიციური პოლიტიკოსებმა უნდა ჩანაცვლონ პასიურ და არაეფექტურ პირებს. რაც შეეხება არსებული პრობლემებს, არსებული პრობლემების გათვალის, ანუ საჭიროებების გათვალისწინებით, საჭიროა უფრო მეტი ძალისხმება სახელმწიფოს, პოლიტიკური პარტიების, არასამთავრობო სექტორის და ასევე მედიის მხრიდან უფრო მეტი ძალისხმება, უფრო მეტი შრომა ამ რეგიონ, ამ კომპაქტურად დასახლებული ეთნიკური უმცირესობების რეგიონების მიმართ. ანუ პარტია, მედია, სამოქალაქო სექტორი, მესამე სექტორი ძირითადად უნდა უფრო მეტი რესურსი ჩაადონ კომპაქტურად დასახლებული რეგიონებში და ეს იქნება, მე მგონი, ერთადერთი სწორი და დემოკრატიული განვითარების ასე ვთქვათ გზა. და ბოლოს მე მოგვაწოდებ ყველა ჩემი თანატოლებს, რათა ხვალ არის არჩევნების დღე და მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, რადგან კანონი იცავს თქვენი არჩევანის თავისუფლება. მადლობა. მადლობა ტიგრან. ხო, ალბათ ხო, ეს სირთულე ნამდვილად აქვს ამ მრჩევას, ხო, ერთის მხრივ რაღაცა ტიპის უნდობლობა და უიმედობა და მეორე მხრივ მაინც ალბათ რაღაცა ძალაუფლების დაბალანსების ინტერესი, ამიტომ მესმის, რომ რთული არჩევანის წინაშე არიან ჩვენი თანამოქალაქეები, მაგრამ რაღაცა ტიპის არჩევანი არის მაინც ალბათ გასაკეთებელი. ამიტომ თქვენი მოწოდებაც სწორი იყო. კამრან, თქვენც და ძალიან მოკლედ ვიზიარებ ზაზოს და ტიგრანის მოსაზრებებს და ალბათ ეს კითხვა თავად ძალიან რთულად პასუხს გასაცემია, ხო? ანუ ძალიან ესე შემილია თქვა, რომ რაღაცა ერთიანობაში ერთად რაღაცა არსებითად სოლიდარული კულტურის მშენებლობაზე ვისაუბრო ძალიან ესე აქტიურად და თქვა, რომ ეს ახალგაზრდები რაღაცას შეცვლით და თუმცა მე მგონი არსებითად ერთი ხაზი არის აუცილებლად გასავლები, რომ ხშირად ჩვენ ვხედავთ, რომ მათ შორის ჩვენი პოლიტიკური ელიტების მხრიდან ხშირად ჩვენ ვხედავთ იმ დამოკიდებულებას, რომ თითქოს ყველა აქტივიზმში, ყველა აქტიობაში, ყველა საქმეში, ყველა საჯარო სიკეთისკენ მიმართულ საქმიანობაში ხედავენ საფრთხეს და ხედავენ მათი პოზიციების შესუსტებას და ფიქრობენ, რომ ყველა ესეთი აქტიობა, არ ვიცი, საჯარო კეთილდღეობისთვის გადადგმული ნაბიჯი ხშირად მათ პოზიციებს საფრთხეს შეუქმნის, ხო? ანუ ვიღაცა დაინტერესებულია საკუთარი პოზიციების გამყარებისთვის და აკეთებს არა საჯარო სიკეთისთვის, არამედ კერძო ინტერესებისთვის, ხო? აი ეს დამოკიდებულები, ეს მერკანტილისტური პოზიციები, რაც არსებობს დღევანდელ პოლიტიკურ ელიტაში და ზოგადად ალბათ
და ეს რეალობა ჩამოვიყალიბდა ჩვენს ქვეყანაში, რომ თითქოს და არავის აღარ ჟერო, რომ რაღაც კოლექტიური იდეის გამო რაღაცის გაკეთება შესაძლებელია, ან ვიღაცა შეიძლება აკეთებს. ალბათ ამის შემოტრიალებაა საჭირო და პოლიტიკოსებისთვის იმის ახსნა, რომ შეიძლება ადამიანი იყოს აქტივიზმით დაკავებული, არაინტერესებდეს ეს პოლიტიკური პროცესები და უნდოდეს მართლა რაღაცა ტრანსფორმაციები მოახდინოს ადგილზე კონკრეტული თემის შიგნით. ალბათ ამისი გააზრება იქნება, როგორც საზოგადოება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. არ ვიცი, ამდენად კარგად გარმოვეცი ის თქვენს მინდოდა, მაგრამ ესე ტრაფარეტულად იმის თქმა, რომ რაღაც კოლექტიურად შეცვალოთ, ალბათ ამ დამოკიდებულების შეცვლა არის ყველაზე მთავარი, რომ შეცვალოთ შემდეგ ჩვენი ყოფა და მართლა არსებითად სოლიდარული რეალობა შექმნათ. დიდი მადლობა, მეგობრებო. ფიქრობ, რომ ნამდვილად საინტერესო დისკუსია იყო. მესმის, რომ დღეს წესრიგი, მათ შორის მედია დღეს წესრიგი სხვა რამეზეა გადართული და დავეთანხმები ამ კითხვებში გამოთქულ სკეპტიციზმს, რომ ზოგადად მედია ინტერესი და პოლიტიკური ინტერესიც არის დაბალი რეგიონების მიმართ თლიანობაში, მაგრამ ეთნიკური უმცირესობების მიმართ კიდევ უფრო მეტად. და ფიქრობ, რომ თქვა ამგვარი დისკუსიები ამ რეგიონებში მცხოვრები ადამიანების რაღაცა ოფის და საჭიროებების ჩვენებას გარკვეულწილად უწყობს ხელს და ძალიან მნიშვნელოვანია ის შრომა, რომელსაც თითოეული თქვენგანი და თქვენს უკან მეგობრები და ჯგუფები, ვისთანაც ერთად მოქმედებთ, აკეთებთ. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩემი პატივისცემა და სოლიდარობა თქვენი საქმიანობის მიმართ. ხო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ხვალ იქნება მნიშვნელოვანი დღე და ის, რომ ამ პროცედურება კანონის დაცვით და მშვიდობიანად ჩაიაროს, ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია. არსებითად ტრანსფორმაციულ ცვლილებებს ბუნებრივია, რომ ამ ლანდშაფტში არ ველოდებით, მაგრამ ალბათ ვთქვათ იმ რეალობის მიღწევა, რომ ძალაუფლება, რომელიც დღეს ჭარბად არის კონცენტრირებული, ვთქვათ ერთი პარტიის ხელში, დაბალანსდეს და ამ ბალანსმა გარკვეულწილად შექმნას დემოკრატიული გაწონასწორების და კონტროლის შესაძლებლობები არის მნიშვნელოვანი. ამავდროულად ის, რომ პარტიებმა მკვეთრი პოლარიზების პირობებში, მათ შორისაც მათ მოუწევს ხო ძალაუფლების დანაწევრების პირობებში ლაპარაკი და უფრო კონსტრუქციული მუშაობა, იქნებ ამგვარი პოლიტიკური კულტურაც და გამოცდილებაც შეიქმნას, როდესაც ერთმანეთის მიმართ ანტაგონისტური ჯგუფები ახერხებენ საერთო საკითხების გარშემო გაერთიანებას და თუმად არსებული ინსტიტუციური, ხო, ასე ვთქვათ, რეალობა ამისკენ უბიძგებს, ალბათ ესეც მნიშვნელოვანი გარემო იქნება. თუმცა ჩვენ და კიდე ერთი, ეს არის გარკვეული მცირე პარტიები და ჯგუფები, რომლებიც ცდილობენ საინტერესო პერსპექტივების შექმნან და არსებული საარჩევნო მოწესრიგება და ნულოვანი ბარიერი, ბუნებრივი ბარიერი გარკვეულწილად ქმნის ამგვარი ლიდერებისთვის და ჯგუფებისთვის პარტიაში შესვლის შესაძლებლობას და იქნებ ამან გარკვეულწილად უფრო პლურალისტური გახადოს პოლიტიკური, ვთქვათ, ველი პარლამენტში. თუმცა რა თქმა უნდა, ყველა ეს დათქმა არის პირობითი, ყველა შესაძლებელი ამ ყველა შესაძლებლობაზე მსჯელობა, მაგრამ ის მთავარი, რაც ჩვენს პოლიტიკურ გარემოს ახასიათებს, ეს არის საზოგადოებრივი საჯარო ინტერესებისგან დაშორება. ეს არის ჭარბი გავლენები კომერციული და ფინანსური ელიტების პარტიულ საქმიანობაზე და ეს არის ხალხის როგორც სუბიექტის გამოთიშვა პოლიტიკიდან, მას ახასიათებს და ვთქვათ, რა არჩევანზეც არ უნდა ვილაპარაკოთ, ამ რეალობის ცვლილების მოლოდინი სამწუხაროდ არ გვაქვს. მაგრამ პრინციპში ეს ეჭვი, თუ როგორ თქვა, უბრალოდ ეს რაღაცა ტიპის რეალობა ჩვენ გვაიძულებს იმისკენ, რომ სწორედ პერიფერიებიდან, რეგიონებიდან სამოქალაქო ჯგუფებმა უფრო მეტად ვიაქტიუროთ და სწორედ ეს განდევნილი ინტერესები და ხმები პოლიტიკაში დავაბრუნოთ. ამიტომ აბსოლუტურად ვიზიარებ ყველა თქვენგანის მოსაზრებას, რომ სწორედ სამოქალაქო განზომილებიდან ეხლა კონსოლიდირება და ძალისხმევის გაწევა არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი.
კიდევ ერთხელ ყველას გიხდით დიდ მადლობას. მართლა საინტერესო იყო თქვენი მოსმენა. ყოველჯერზე საინტერესო ახალმე და წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობებში. მაყურებელსაც დავემშვიდობები და დიდი მადლობა მათ კითხვებისთვის და ინტერესისთვის.